სახელითა მამისაითა და ძისაითა და წმინდისა სულისაითა. მოახლოვდა წმინდა დიდმარხვის განზოგება, ორიოდე დღე და დადგება განზოგება, ანუ გაშუალედება მარხვისა. შესაძლოა თუნდაც სამ კვირაში ზოგიერთი ჩვენთაგანი გადაიხალა 8 წლით გულისხმობ წმინდათ მარხულობ, ზოგიერთი რევლიდან უზეთო მარხვასაც წირმონაზონებით ინახავს. ვინ მუხთა დრეკით, ვინ ღამის თევით, არიან ასეთები ჩვენ შორის, თუმცა 21 დაკნინებული საუკუნეა, ვინ როგორ და ვინ როგორ. აი დედამან ჩვენმან ეკლესიამან ჩვენი განხნობისათვის, გაძლიერებისათვის და ჩვენი სასულებისათვის, რომ განვაგრძოთ კვალად მარხვა, რომელიც ერთი იმდენი დარჩა და რომელსაც კიდევ ერთი ნებიშვიდეული მოებმის, დაგვიწესა დიდმარხვის ამ მესამე კვირიაკეს საყოველთაო თაყვანისცემა პატიოსნისა და ცხოლოს მყოფელისა ჯვრისა. კერძოდ ამ კვირიაკის ცისკრის მსახურებაში დიდება მაღალიანის დასასრულ სამწმინდაოს გალობაში სამღვდელოება ზეიმურობით გამოასვენებს პატიოსთან ჯვარს ყვავილებითა და თაიგულებით შემკულს, რომელსაც მანამდის ნელსაწყებელი სურნელოვანი ზეთები ეცხება ტიპიკონის და მიხედვით და დაუსვენებს ბრელს შუა ტაძარში საყოველთაო ჭვრეტისა და თაყვანისცემისათვის. რადგან მივხედავთ რა ქრისტიანენი ჯვარს, რაღა თქმა უნდა უეჭველად მოვიგონებთ ჩვენთვის ჯვარცმულს ჩვენი საცხოვრებისათვის ქრისტე მაცხვარსა ჩვენსა და ეს ჩვენ გაგვამხნევებს. მან სული თვისიც კი დასდვა, რომელიც ყველაზე უტკბესია ადამიანისა და ის ჭეშმარიტი და სული ადამიანია, გარდა იმისა, რომ ჭეშმარიტი და სული ღმერთია. ხორცნი თვისნი განსტეხნა ჯვარზე, გოლგოთის თხემზე და სისხლი თვისი დასთხია. აი, როდესაც ჩვენ ამას გავიაზრებთ, მივხედავთ რა და უჭრეთ რა პატიოსთან ჯვარს, ჩვენში შემოდის ხნეობა. ჩვენი მარხვა, ჩვენი ლოცვა, მუხთა დრეკა და სხვადასხვა სათნოები რა მოსატანია იმ უდიდეს ღვაწლთან, იმ ჯვრიან გმირობასთან, რომელიც ღმერთმა აღასრულა ჩვენი საცხოვრებისათვის. და ამით განხვდებით ჩვენ, გამტკიცდებით და ბოლომდე ვფიქრობ, სასუებით მივიტანთ ამ მარხვას. წინასწარმეტყველება პატიოსანსა და ცხოლოს ყოფილ ჯვარზე ჯერ კიდევ 64-ში იყო, რამდენად განსაცვიფრებელი არ არის ჩვენთვის. კერძოდ, როდესაც უფალმა ღმერთმა ედენბაღში დაადგინა 64 და საგანგებოდ კვლავ ერთხელ აღმოაცენა ხელმცენარენი და საგანგებოდ შექმნა ფრინველ ქვეწარმავალ ცხოველნი, იქ 64 შუაგულში, როგორც კითხულობთ წმინდა წერილში, აღმოაცენა 2 ხე. თავად ფაქტი, როგორც დღეს ვიტყოდით, რომ 64 შუაგულში აღმოაცენა, უკვე იმაზე მიგვანიშნებს, რომ ეს 2 ხელმცენარე ყველაზე უფრო მნიშვნელოვანი იყო 64-ში. და მე შეგახსენებთ, რომ უფალმა საბაოთმა ღმერთმა უბრძანა პირველ ადამიანებს, რომ მოევლოთ ედენბაღისა და 64-ისათვის, ამ ხელმცენარეებისათვის. წმინდა გრიგოლ ღვთისმეტყველის და საზოგადოებრივ ეკლესიის განმარტებით ეს ნიშნავს იმას, რომ ღმერთმა პირველი ადამიანები აკურთხა ღვთაებრივი აზრების განჭვრეტაზე. ანუ ეს ხელმცენარე, ამ ხელმცენარეთა ქვეშ მოიაზრება ღვთაებრივი აზრები, მას რომელთა ჭვრეტაზეც აკურთხა უფალმა ღმერთმა. და ეს მარიამის წილი არის. წმინდა სახარებიდან ივანესაგან შეგახსენებ ლაზარეს დებისა მართა მარიამი, როდესაც ერთხელ მათ უფალი მოციქულებთან ერთად ესტუმრა, მიმოდაზრუნი და ბევრსა მართა, იმიტომ რომ საკმაოდ ბევრი იყვნენ, დიდი სუფრა გააწყო, დააშვრა, დაიღალა და უსაყვედურა ერთგვარად თავად უფალსაც, არა მარტო თავისას მარიამს, რომ დააშვრა იგი თავად და კი მისი დამჯდარა და usmens უფალს. უფალმა შეაქო მისი სტუმართმოყვარება, მაგრამ უთხრა, რომ მარიამმა უკეთესი ნაწილი გამოირჩია. კერძოდ უფლის ღვთაებრივი საიდუმლოების ჭვრეტა ისმენდა რა მის ქადაგებებს. აქაც ჩვენ უნდა გავარჩიოთ აქედან გამომდინარე წმინდა მამათა მიხედვით ორგვარი სათნოებანი, ერთი ხორციელი, მეორე სულიერი. და მარიამმა სწორედ სულიერი ამოირჩია. ღვთაებრივი აზრების ჭვრეტა, აი ესეც არის სწორედ ის რაზედაც უფალი საუბრობს. მაგრამ ვიდრე ჩვენ მივალთ ღვთაებრივი აზრების ჭვრეტამდე,
ანუ ღვთიური საიდუმლოების მანამდე საჭიროა გავისარჯოთ ხორციელადაც არა მარტო სტუმართმოყვარეობას გულისხმობ მათ შორის ჩვენ გახსენებულ მუხთა დრეკებს ანუ მეტანიებს სირესა თუ დიდს ღამის თევებს ლოცვას და ყველაფერი ეს ყველა ეს სათნოებანი გარეგანი ხორციელი ეხმარება სულიერ ჭვრეტას და მართლაც როგორც ღმერთშემოსილი მამები ამბობენ ისე არაფერი არ არისხებს ღმერთს როგორც ის რომ გულგანუწმედელი ადამიანი ქრისტიანი ჯერიც იწყებს მაღალ სულიერ საგნებზე მსჯელობას ვითომს და შემეცნებას და ასე შემდეგ და ხშირად ეს საფრთხე დექმნება ხიბლში ვარდება და საბოლოოდ როგორც ეკლესიის ისტორია მას დაამოწმა მრავალი მათგანი სულიერი აშლილობით ამთავრებს თავის სიცოცხლეს ანუ ფსიქიურად იშლება ისე რომ ჯერ გული განვიწმინდოთ და მერმე მივიახლოთ ღვთიურ საიდუმლოებს. ამიტომაც შეღაღადებდა მესიის მამა წოდებული დავით წინასწარმეტყველი გულით ღმერთს, გულით მითაი დაახვადე ჩემთანა ღმერთო და სულიწფელი განმიახლე გვამსა ჩემსა. გარეშე გულის განწმენდის რისგან კითხულობს დამწყები. ბოროტი და შეუფერებელი გულის სიტყვებისაგან ყოვლად შეუძლებელია შვრიტო და ჩასვდე საიდუმლოებს, ესე იგი ღვთიური ღვთისმეცნიერებისა. მოკლედ რომ ვთქვათ, პირველი წინასწარმეტყველება და ხსენება პატიოსანი ჯვრისა იყო სწორედ სამოთხეში. კერძოდ, ღვთისმეტყველ მამათა და ჩვენ გახსენებული გრიგოლის განმარტებით, ხეცნობადისა, რომელიც სამოთხის შუაგულში აღმოჩნდა ცხოვრების ხესთან ერთად, შეესატყვისებოდა და წინასწარმეტყველება იყო ყოვლადწმინდა ღვთისმშობელ მარიამზე, მაშტო ღვთისმშობელზე, ესე იგი მისგან ღმერთის განკაცებაზე, ამ უდიდეს საიდუმლოებაზე. მეორე ხეს უფალმა უწოდა ხე ცხოვრებისა. თქვენ მიაქციეთ საგვარელო ყურადღება, რომ ამ ორ ხეს უფალმა თავად უწოდა სახელი. ხოლო როცა ყველაფერ დანარჩენს უბრძანა ადამიანს, რომ დაერქმია სახელი. უძველეს ხალხებშიც ასეთი რწმენა იყო, რომ თუ რომელიმე საგნის თუ მოვლენის სახელი იცოდნენ, რომელსაც ადამიანები არ ქმნებდნენ, პირველი ადამიანები ესე იგი ის საგანი თუ ის მოვლენა მათთვის არსებობდა, მაგრამ თუ თქვა დროთა განმავლობაში სახელი დაეკარგებოდა რომელიმე საგანს ან მოვლენას, ის მათთვის არ არსებობდა. იმდენად მნიშვნელოვანი იყო სახელდება. მერე ეს ძალიან საინტერესო პროცესია. როგორ უწოდებდნენ ეს აი ქართული ენა ავიღოთ, რაღაც შორს წავიდეთ. რომელიც უზუსტესად სატყვისება, ბგერა დაასო ერთმანეთს. ესე იგი რა განცდაც ჰქონდა პირველ ადამიანს, ჩვენ რომ ველურს უწოდებთ. იმ განცდებით უაღრესად ზუსტად საგანთან თუ მოვლენასთან უწოდა მას სახელი. აბა დადეკით ახლა და გამოიგონეთ ენა. ხომ თავი მოგვა პროგრესულობით, ინტელექტუალობით, ცივილიზებულობით, განათლებით, მიეთი მოეთი. თუ შეძლოთ თქვენ რომ შექმნათ ახალი ენა. კი ესეთი ენა შეიქმნა ესპერანტო, ყალბი ენა, რომელმაც გავრცელება არ პოვა. მკვდარი არის, მკვდრად შობილია უფრო სწორად ეგენა. ანუ შემოქმედებითი ძალაც მიანიჭა პირველ ადამიანებს უფალმა ღმერთს, რომელსაც თანთანობით ვკარდავით ჩვენი ცოდვების გამრავლების და უჟულოების გამრავლების ყვალობაზე. მოკლედ მეორე ხეს უფალმა უწოდა ცხოვრების ხე. წმინდა მამათა განმარტებით სული წმინდის მადლით განმარტავდა, როგორც მადლით უწოდებდა პირველი ადამიანი, ადამ და ევა სახელს, ცხოველს, ფრინველს, ქვეწარმავალს, დანარჩენ ხეებს და ასე შემდეგ. აი ამ მადლითვე, რომლითაც უწოდეს პირველ ადამიანებმა და ადამ და ევა პირველ ყოვლისა ისინი მყვანან მხედველობაში, სახელი იმავე მადლით განმარტეს წმინდა მამებმა რას ნიშნავდა. კერძოდ წმინდა მამათა განმარტებით, როგორც უკვე ვთქვით, ცნობადის ხე შეესატყვისებოდა ღვთისმშობელ მარიამს, მასზე იყო წინასწარმეტყველება და მინიშნება, ცხოვრების ხე მინიშნება იყო და წინასწარმეტყველება ჯვარი პატიოსანზე. თუ ღვთისმშობელში გვიწინასწარმეტყველა ცნობადის ხეში ქრისტეს მოვლინება, ცხოვრების ხეში გვიწინასწარმეტყველა ჩვენი გადარჩენის საიდუმლოებაზე, რომ ჯვრიდან მოვიდოდა ხსნა, მაცხოვარება. დიახაც ქრისტეს ხსნელ ნებებში გამოგვისყიდა უფალმა ცოდვებისაგან და განბანა ნათლისღების წყლებით, როგორც ჰიმნოგრაფიაც ამბობს. ამ ჯვარს კიდევ რამდენჯერმე დავუბრუნდებით. რა ძალა აქვს მას.
მაშესადამე ჯერ კიდევ 64-ში ცნობაზე ხიდ და ერთგვარად უпроსორად ერთგვარად ცნობადის ხიდ და სავსები ცხოვრების ხის მიერ წინასწარმეტყველა უფლის მოვლინებაც შობა ანუ ღვაწლი და ღვაწლის აღსასრული უпроსორად გვირგვინი მისი ღვაწლისა ეს იყო ჯვარცმა გოლგოთა გარდა მაგისა ჯვარზე წინასწარმეტყველება არის არა მხოლოდ ბიბლიის ამ ადგილას არა მარტო 64-ში იყო წინასწარმეტყველება არამედ ეს წინასწარმეტყველება მერმე და მერმე სხვა სახით გამოვლინდა აი მაგალითად მოსეს შვილისმდებელის ერის წინამძღვრის მიერ უმფალმა ღმერთმა ეგვიპტის 4 საუკუნოვანი მონობიდან გამოიყვანა თავისიერი რჩეულიერი პირველად არჩეულიერი ესრაელიანები გზაში არაერთხელ იწყეს დრტვინმა ღმერთის მიმართ თავად მოსეს მიმართ და ესე შემდეგ აი ერთხელაც როცა ისინი უდაბნოში იყვნენ სადაც მერარას წყლებს წააწყდნენ წყურო და წყალი და ნახეს წყალი რომელიც აღმოჩნდა მეტისმეტად წარები არ დაილეოდა ქართულად რომ ვთქვათ და კვლავ ერთხელ დაიწყეს გმობა მოსესი და დრტვინმა ღმერთზე თუ რისთვის გამოიყვანდა იგონებდნენ რომ მართალია ეგვიპტეში მონები იყვნენ რომ მთელი 400 წელი გრძელდებოდა საგვარელო უნდა შეგახსენოთ მაგრამ მათ ხორცით სავსე ქვაბები ჰქონდათ მოხენად შეეძლოთ შემდეგ ერთხანს და მე მინდა შეგახსენოთ რომ სიზიფეს შრომით შრომობდნენ მაგალითად პირამიდების დიდი ნაწილი ებრაელების აშენებულია მონაებრაელების ამ 4 საუკუნის განმავლობაში მიუხედავად იმისა რომ ასეთ უმძიმეს მონობაში იყვნენ ერთში უნდათ მონობა ვიდრე უდაბნოში აღთქმის მიწებისკენ სიარული ეს ისტორიულადაც მოხდა გამოიყვანა იარეს მთელი 40 წელიწადი ყავდა უდაბნოში და ბოლოს შეიყვანა და ძლევა მოსცა რომ დაეპყრათ ეს მიწები უცხო თესლთაგან წარმართაგან მაგრამ ამას ჰქონდა სულიერი მნიშვნელობა წმინდა მამათა განმარტებით ეგვიპტე ეს არის სოდვა წუთი სოფელი სოდვისა ფარაონი არის სატანა მისი მსახურები ეშმაკის ანგელოზების სიბნელისა მოსე წინასახე იყო მესიისა ანუ ქრისტე მაცხოვრისა რომლის მიერაც გამოიყვანა უდაბნოში ხეტიელი ეს ჩვენი მიწიერი ცხოვრების წლები აღსავსე 1000 გვარი საცდურებით განსაცდელებით სნეულებით უბედურებით ჭირვარამით ძველ ქართულად როგორც სიტყვის ძვირს შემთხვეულობით ანუ ბოროტ შემთხვეულობით აღთქმის მიწა ეს არის ზეციური სასუფეველი ეს არის დაკარგული სამშობლო 64 ხედავთ როგორი ღრმა აზრი ამ ყველაფერში ჩადებული აი სწორედ აქ ამ გზაშიც კიდევ ერთხელ უწინასწარმეტყველა იდუმალთ მეცნიერებით უფალმა ღმერთმა სული წმინდა ესე იგი ისრაელთა წინაშე მოსეს გზით და ხელი პირდაპირ გაგებით კერძოდ რა იწყეს რა დრტვინმა და გმობა ისრაელიანებმა მოსემ შეღაღადა ღმერთს რომ დაეცხრო მათი დრტვინვა და საშველი მოეცა ღმერთმა გლოსოლალი თავის წინასწარმეტყველსა და რჩეულს უბრძანა ის რაც ჩვენთვის აბსურდი იქნებოდა სრული უაზრობა აიღე ძელი გამხმარი ძელი ეგდო იქ აიღე ძელი და ჩააგდე მერარას მწარე წყლებში ჩვენგან განსხვავებით მოსეს ფილოსოფოსობა არ დაუწყია და არც ჭუისწავლება ღმერთისთვის არც შეკამათება როგორც აი იონა რო ახსენეთ წინა ქადაგებაში ოთხშაბათი დაუჟლო მელში რომ ღმერთმა უბრძანა ნინევიას სინანული იქადაგე და წინა გულგა ღმერთს და რითი დამთავრდა თქვენ კარგად იცით არაფერი მსგავსი მოსესთან არ ყოფილა მოსე იყო სრული მორჩილი უფალ ღმერთისა ერთადერთხელ გამოიჩინა ურჩობა და ამის გამო დაისაჯა აღთქმის მიწაზე ის ცოცხალი არ შესულა აი იგივე გავიდა რაღაც ხანი კვლავ ესე დრტვინმა იწყეს წყალი არ და ღმერთმა უბრძანა კვერთხი დაერტყა კლდისთვის და გამოადა მოსე დაეჭდა და რომ დაეჭდა მერმე კი შეასრულა ესე ღვთისგან ბრძანებული ამის გამო ღმერთმა უწინასწარმეტყველა ცოცხალი ფეც ვერ შეადგა აღთქმის მხოლოდ შენ ძლებს შეიტანენ რაც აღსრულდა კიდეს თქვენ იცით კლდეზე დარტყმა რაღაც ნიშნავდა ეს ნიშნავდა იმას, აი რაც ამ ფრესკაზეა გამოსახული. ლონგინოს ასის თავმა რომ უგმირა მარჯვენით კერძო, ანუ მარჯვენით ქრისტეს. და რა გარდა მოხდა?
სისხლი და წყალი. აი ამაზე იყო ეს წინას რატო უნდა დაერტყა სწორედ კლდეზე. ისტორიულადაც ხდებოდა ეს ყველაფერი, მაგრამ იდუმალი აზრიც ჰქონდა წინასწარმეტყველებითი და წინასწარმომასწავლობითი. მოკლედ რო გითხრათ. დაუბრუნდეთ მერარას ხლებს, მოსემ სრული მორჩილებით აიღო ძელი და აბა მითხარით საყვარელო ადამიანურად ვიმშილოთ. როგორ შეიძლება ჩვეულებრივმა ძელმა ტოტმა ხისა დაატკბოს უმწარესი წყლები. წყაროს თვალიდან კი არ მიდიოდა, იქიდან ამოდიოდა წყაროს თვალი იყო. მაგრამ შეუძლებელი კაცთაგან ყოველივე შესაძლებელია ღვთისამია. არა მარტო ღვთის ძალით მოხდა, არამედ მოსეს მორჩილებითაც მოხდა ეს. ეს რაღაც ნიშნავს. მერარას წყლები წმინდა მამათა განმარტებით ეს არის ჩვენი მწარე ცხოვრება. 1000 გვარი სიმწარით სავსე. აი როგორ სალმუშია ნათქვამი 70 წელი და ესეც სალმობა და ტკივილებია სულ ჩვენი ცხოვრება. იშვიათად სიხარული და გახარება. მერარას წარე წყლები, რომელიც წარე ცხოვრებას განასახიერებს. ძელი პატიოსანმა, ანუ ქრისტეს ჯვარმა დაატკბო. ჯვარი, რომელიც იყო ყველაზე დამამცირებელი და როდესაც ქრისტე მოვიდა და ჯვარს აწვეს, ამაზე საგანგებოდ კიდევ ვიტყვით, მანამდე იყო ჩვეულებრივი რამ, არაფერი განსაკუთრებული მასში არ იყო. იმიტომ რომ ქრისტეს ხელი არ განერთხა, სისხლი არ დაეთხია, ხორცნი არ განეტეხა მასზე და ამით არ ეკურთხებინა და არ განეწმიდა. და ის რაც იყო ყველაზე დამამცირებელი, ქრისტე რომ მოვიდა დედამიწაზე, ყველაზე უკანასკნელი და დამამცირებელი სიკვდილი იყო ჯვარცმა. ის რაც იყო დასჯის იარაღი, მან გახადა ცხონების იარაღად. და აი ჩვენ წმინდა მამებიდან, მამათა ცხოვრებიდან მოვიყვან რამოდენიმე მაგალითი, ურისხვია ეს მაგალითები. მთელი ქრისტიანობა ეს არის ისტორია ჯვარი პატიოსნის მადლსა და ძალაზე. მხოლოდ სანიმუშოდ, ასე ვთქვათ, რამოდენიმე მაგალითს მოგიყვანთ, რა ძალა აქვს ჯვრის ნიშს. ეგეც არ არის ყველაფერი. ჯვარზე ჯერ კიდევ 64-ში იყო წინასწარმეტყველება და ჯვარი დაასრულებს სამყაროს არსებობას. მოგაგონდათ საყვარელო, აი მაგალითად უფალი მარკოზისაგან სახარებაში რა ნათქვამი, რას ამბობს ერთ-ერთ ქადაგებაში. მაშინ ბოლო ჟამის მოვლენებს აღწერს და დასასრულ ამბობს. მაშინ გამოჩნდეს სასწაული, ანუ ნიშ-სასწაული. ძისა კაცისა, ძეკაცის არის ქრისტე მაცხოვარი ჩვენი, ღმერთკაცი. გამოჩნდეს სასწაული ძისა კაცისა ცათაშინა და მაშინ იტყვევდნენ ყოველი ტომნი ქვეყანისანი და იხილონ ძეკაცისაი მომავალი ღრუბელთა ზედაცისათა ძალითა და დიდებითა მრავლითა. ესე იგი ქრისტეს მეორედ მოსვლას წინ უძღვის ჯვრის გამოჩენა. ამაზე უფრო კონკრეტულად არის ნათქვამი იოანე მახარებლის გამოცხადებაში, აპოკალიფსში. მოგაგონდათ არა? ასევე ლაპარაკია მაგალითად წმინდა მესამე საუკუნის წმინდა მამასთან იპოლიტე რომაელთან და ეფრემ ასურთან, მეექვსე საუკუნის მამა და არა მხოლოდ მათთან, მეოთხე საუკუნის მამა და არა მხოლოდ მათთან. კერძოდ რა არის ნათქვამი? როდესაც დედამიწაზე ეს აპოკალიფსშიც არის ნათქვამი, როდესაც დედამიწაზე იქნება უკანასკნელი ომი, ეგრეთ წოდებული არმაგედონის ომი იერუსალემთან, წმინდა მიწაზე. ესეც არ არის შემთხვევით რომ ბოლო ომი იქ არის. თქვენ გითხარით ზეგან რას განასახიერებს წმინდა მიწა, არა უბრალოდ ტერიტორია ქვეყანა მხოლოდ, არამედ სულიერი ღვთისმსულიერი გაგებით. იქნება უკანასკნელი ომი, კერძოდ ვის შორის? სინათლისა და სიბნელის შვილებს შორის. ჩვენმა წმინდა მამებმა გვიანდელი ეპოქის და არა მხოლოდ ერთმა მამამ განმარტეს ვინ მოიაზრებიან სინათლის შვილებში და ვინ მოიაზრებიან სიბნელის შვილებში. რა თქმა უნდა ამაზე დღევანდელი ჩვენი ფსევდო-დემოკრატები და ფსევდო-ლიბერალები, ანუ ჭკვან აღზრდილი ნაწილი ჩვენი ერისა გახიზიანდებიან, პურჭებას იწყებენ, ეს მათი სტილია, ჩაფურთხება და მოფურთხება. ახლა ხარბი და განმავრცო მასზე სიტყვა მოკლედ რა არის ნათქვამი წმინდა მამებთან? ბოლო 7 ომი იქნება რუსეთის წინააღმდეგ. აქ ახშფოთდებიან რუსეთის ხსენებაზე. სწორედ რუსეთია ის ნაბუქოდონოსორი, დემოკრატებო და ფსევდოლიბერალებო, რომელიც ღმერთმა გამოირჩია თქვენ დასასჯელად და არა მარტო ამ ქვეყანაში. საერთო დედამიწაზე. გააწყობთ, არ გააწყობთ, მოგწონთ, არ მოგწონთ, იღებთ წმინდა მამათა ნათქვამს, არ იღებთ, ეს თქვენი კერძო საქმეა. მაგრამ ასეთია წინასწარმეტყველება. უფალი ამბობს, სადა ქვეყანა წარხდება, სული წმინდის მიერ ნათქვამი ყოველივე ახდება.
გაიგეთ საყვარელო ვინ ამბობს ამას თავად უფალი მაგრამ თქვენ ხომ უღმერთოები ხართ თქვენ ხომ მურწმუნოები ხართ რა ავტორიტეტია თქვენთვის ან იპოლიტე რომაელი ან ეფრემასური ჩვენ გახსენებული ნებისმიერი სხვა მამა და თავად უფალიც კი თქვენი მამა უფალმა გითხრათ ვინც არის 20 საუკუნის წინ თქვენი მამა არის სიცრუის მამა სატანა სიცრუეთ არიან მოქმედნი ესენი აღმორგებულები მოსყიდულები და ეხლა აღარ მინდა ამაზე შევყვე უფრო დაწვრილებით და კონკრეტულად რას უსურვებდი სინარულს ამაზე უკეთეს ვერც საკუთარ თავს უსურვებ და ვერც იმათ მოკლედ ბოლო 7 ომი იქნება ეს ომები ციკლი ომების უნდა გადაბმული არ იქნება რაღაც პაუზები იქნება პირველი ომი უნდა ყოფილიყო 2008 წელს რუსეთ-საქართველოს მცირე ომი იყო საყვარელო ფაქტის სახეზეა თქვენი სიტყვებით იყო ეს ომი შემდეგი ომი უნდა ყოფილიყო რუსეთ-უკრაინის მიმდინარეობს დიახ და ვერაფრით ვერ ამთავრებენ სხვადასხვა გარემოებათა გამო შემდეგი ომები იქნება ევროპული ქვეყნების ომები რუსეთთან ისევ რუსეთთან ამის კონტურები უკვე ჩანს საიდან ჩანს ევროპამ დაიწყო გამალებული შეიარაღება მაგალითად გერმანიის ახალმა უმაღლესმა ხელისუფალმა ბრძანებას უკვე მოაწერა ხელი რომ 500 მილიარდი შიდავალი იქნას აღებული და შეიარაღება გაიზარდოს საფრანგეთიც იგივე საკეთებს მას არც ინგლისი რჩება და ასე შემდეგ საბოლოოდ თავდაპირველად ამას რუსი მამები ამბობენ გაამახვილეთ ყურადღება ვიდრე გერმანელები ხელში არ აიღებენ იარაღს რუსების წინააღმდეგ რუსებს არაფერი ეშველებათ იმიტომ რომ თვლებენ ლეთარგიულ ძილს ეძლებიან საღათას ძილს ეღუპებათ მეობაც ქვეყანას და ბოლოს წმინდა რუსი მამები მაინც ხო გაწყობთ ასეთი წინასწარმეტყველება მტრებს პატარა დარჩება რუსეთი ცენტრალური რუსეთი ეს წინასწარმეტყველებია და გამოფხიზლდებიან მაშინ მიხვდებიან რომ სამშობლო ეღუპებათ როდესაც გერმანელები აიღებენ იარაღს ისინი ალხეინად ნაბახუსევნი უყვართ ვოდკა რა იფიქრებენ რომ ერთხელ უკვე დავამარცხეთ გერმანელები სერიოზულად არ აღიქვამენ მაგრამ როდესაც რუსეთის სიღრმეში შევლენ გერმანელები თავიანთი პედანტური ბუნებიდან გამომდინარე მაშინ კი გამოფხიზდებიან მაგრამ ჩვეულებრივი იარაღით მათი მოგერიება გახდება შეუძლებელი ამიტომ პირველად მათზე იხმარს რუსული ხელისუფლება საიდუმლო ზეიარაღს და ისეთი საზარელი იქნება რომ როგორც ეს მამა ამბობს თელმონაზონი გიორგი ხშირად გვითხოვს კაცობრიობის ნახევარს ყბა ჩამოვარდება შიშისგან რომ წარმოიდგინე რა მოხდა შემდეგ აწკავწყავდებიან სკანდინავიის ქვეყნები მათ შორის ბალტიის პირელები რომელიც გვიღრენენ განსაკუთრებით და გვირხენენ დღეს ჩამოდიან და აქ აგულიანებენ აი ახლაც რამდენიმე დღის წინ იყო უკვე აღარ აქვს თანამდებობა მაგრამ სურვილი აქვს და სიძულვილი ქართველობის მიმართ და ამ ხელისუფლების არა მარტო და ქვეყნის საერთოდ და პირდაპირ დაუმალავად ამბობენ თქვენ გინდათ ქართველებს ევროპა ჩვენ გვინდა საქართველო ხო არ გაგვეცვალა ამხანაგებო ფსევდოლიბერალებს მიმართავ თქვენ წახვიდეთ ევროპაში და იმათ აიღონ საქართველო რადგან თურმე დიდ ძალიან მოხერხებული გეოპოლიტიკური მდებარეობა აი ესეთი ვაჭრობა მეტის ამაში ესენი მეჩხანუაშვილები არიან არა მარტო ერთ ქუჩაზე იყიდიან და მეორეზე გაყიდიან საქართველოსაც გაყიდიან თულისთვის ამჯერად ხედველობაში მაქვს ებრუები რა თქმა უნდა დედასაც გაყიდიან მამასაც გაყიდიან და შვილსაც გაყიდიან და გაყიდულები არ არიან როცა ასე ირყნება 30 წელიწად და ჩვენი შვილები და ყველა და არა მარტო შვილები მოხუცებისგან მიმიღია აღსარებები გაოგნებული ვარ ისინი საუბარენ მამაო სიძვის ბრძოლები რომელიც ახლა დამეწყო ახალგაზრდობაშიც კი არ მქონია ციტატა მომაქვს დაწყებული ბრაზილიური სერიალებიდან დამთავრებული ჰოლივუდის პორნოგრაფიით რა ეს არ არის ბოროტება ეხლა თქვენი თქვით მამაო რაღაც მიკერძოებულად ლაპარაკობთ რა შეჭირდება ჩვენი გარკვნა ჭირდება და აი რა შეჭირდება გარყნილ ადამიანს და ცოცხალ მაგალითებზე მიგინიშნებთ აგერ ტრანსგენდერებს მამათვალებს ლესბოსელებს როზებს არა არც სამშობლო არ ყავთ ღმერთი სასაცილოდ არ ყოფილ სულის ხონებაზე საუბრის მოსმენა არა თუ რაიმეს აღსრულება ისინი ამბობ გაიძახიან ერთ სიტყვას თავისუფლება მე ქართულად უპასუხებ კი ჩემო კეთილო გიჟი თავისუფალი
ასეთი თავისუფალი, როგორიც შენ გინდა იყო, არის მხოლოდ გიჟი, რომელზეც პასუხი არ მოეთხოვება. შეურაცხადია და იმიტომ. ნუ გაგიჟდები მეტისმეტად და ნუ აგიჟებთ ამ ახალგაზრდებს პირველ ყოვლისა. კარგი დაუშვა დაცხრა ეს 4 თვიანი მიმოსვლანი არა ქუჩაში, სახალხო სეირნობა როგორც უწოდე. მე რა დარჩება? ეს ადამიანები ხო ამით არ დაასრულებენ. ამით ხო არ შეიცვლებიან. ის მენტალიტეტი, რომელიც შეეძინეს ფულს მიყიდულებმა, დარჩება მათში. ესენი იქნებენ განუწყვეტლი, სანამ ცოცხლები არიან და ალბათ სხვებსაც გადასცემენ მომავალ თაობებს, მოჯანყენი, მოიერიშენი და ასე შემდეგ. და გამყიდველები რა, მოკლედ რო ვთქვათ, რომ დასავლეთის ინტერესები ხვალე ჩინეთმა რომ შესთავაზოს, ჩინეთს მიეყიდებიან და მიყიდიან საქართველოს. გნებობს თურქეთს, მათთვის ამას მნიშვნელობა არ აქვს. თავარია გადაუხადონ. აი როგორ არიან დაცემულები და დაკნინებულები. უფალი კი ეუბნება, ორი უფლის მონება ქრისტესი და მამონასი სიმდიდრის ღმერთისა, ფუთმოყვარულობისა არ იქნება. ან ერთს მეტად შეიყვარებს, მეორეს მოიძულებს ამ პირიქით და ასე მოხდა მათ თავს, სწორედ ამ 30 წლის განმავლობაში. შეიყვარეს ვეცხლი, ფული და მოიძულეს დადებითი ფასეულობები, მათ შორის ღმერთიც, სულის ხონებაც, სამშობლოც და ასე შემდეგ. ეს არის ვერ ხვდებიან ეს გულუბრყვილოები თუ უმეცრები, არ ვიცი რომ თანამედროვე იარაღი ქვეყნების დაპყრობის თანამედროვე სტრატეგიაა ეს. ადრე არ არის აუცილებელი ქვებეხებით შემოვარდნენ, თვითმფრინავები, ჭურვები ხარონ. გარყვენიერი, გაათახსირე და კარგინე წარსული, როგორც ილია მართალის ამბობდა, მომავალი ასეთ ერთს არ ექნება. ეს უნდა სწორედ შენ კი არ ჭირდები, გითხრეს ჩვენ საქართველები კი არ გვინდა, საქართველო გვინდა. თქვენ თუ გინდათ ევროპა, არ მიბრძანდით ევროპაში. მაგრამ რა სამომი დატრიალდება ევროპაში, ნამდვილად გადაიფიქრებთ იმ წასვლას. და ბოლო ომი რო აღარ გავაგრძელოთ, თურქეთისთან ომი იქნება მეექვსე და თურქეთთან ყველა დადგება მსოფლიოს დანარჩენი ნაწილი. ამასობაში ხო ცდილობენ აღმოსავლეთ სლავები დააცალკევონ, რუსები, ბელორუსები და უკრაინელები. პირიქით მოხდება. შეერთდებიან ისინი ერთ კავშირში, ცოტა მოგვიანებით მართლმადიდებლები ბერძნები ანუ რა მოხდება? მართლმადიდებლებს დაუპირისპირდებიან დანარჩენი სოფლიო, უღმერთო სოფლიო. აი ეს ომი იქნება ამათსა და იმათ შორის იერუსალიმთან არმაგედონის ველზე, რომელიც დამთავრდება სინათლის შვილების გამარჯვებით. ოღონდ ქრისტეს მიერ. ადამიანურად ეს შეუძლებელია, ხშირად გვითქვამს. ესენი იქნებიან მათი მხედრობა მართლმადიდებლებს 100-დან 100,000-დან 150,000-მდე. მარტო ჩინელები წარმართებში იქნებიან 200 მილიონი მხედრობა. ეუფრატის დამშრალი კალაპოტი ჩაუნდა. ესე წინასწარმეტყველის ახდენა. და უფლის ანგელოზები ღვთის ბრძანებით ცეცხლს გადმოიტანეს ზეციდან. როგორ მამაო, მაგალითად მე ხი როგორ ჭექს, ელვა როგორ ჩდება. თქვენ ფიზიკა იცით, ძალიან კარგია თუ ის დახსენით ეგ. იქ ნათქვამია, ზეციდან ცეცხლს გადმოიტანენ ანგელოზები ღვთის ბრძანებით. ამ უთანასწორო ბრძოლაში და ერთ წამის ყოფაში დაიწვება ჩინელების 200 მილიონიანი არმია. ძალიანაც არ აწყობთ, ძალიანაც არ მოსწონთ. არ უნდა დაარსამთ ბოლოს, მაგრამ წამს თუ არ გწამს, შენი ურწმუნოებით ღმერთი არ ქრება. ის არის, იყო და იქნება საუკუნოდ უკუნისამდე. გარდა მაგისა, ყველა ესენი ეკლესიას ომს უცხადებენ ისე, რომ წარმოდგენა არ აქვთ რა არის ეკლესია, ვინ დაარსა, რატომ დაარსა, რა ძალა მისცა. წარმოდგენა არ აქვთ ღვთისმსწავლებაზე საზოგადოდ. მე მესმის ადამიანს კონდეს განათლება, ცოდნა, მაგრამ რაღაცის გამო მოსაზე არ ითანხმება. მასთან შეიძლება პაექრობა, შეიძლება მისი მხილებაც, მისი სწავლება და ამათ რა უნდა უთხრა ახლა მე. ასეთებზე უფალმა მეტადრე მასწავლა, როგორც გვდელს. მოციქულებს რო აგზავნა სამოციქულო სამღვდელოებასაც იგივე კურთხევა ყოფლისა. წადი და მოიმოწაფეთ, სადაც მშვიდობა უსურვეთ, სადაც მიხვალთ ქადაგები. თუ იქ წმინდა გულის ადამიანები არიან, ეგ მშვიდობა, ჩემი მშვიდობა თქვენს მიერ მიეფინება მათ. სადაც არ მიგიღებენ, ძალას ნუ დაატანთ, არც ეშმაკობით, არც ხრიკებით, სექტანტებით არ ეცადოთ გაავრცელოთ ჭეშმარიტება.
ფეხსაცმელი გაიბერდე, გადადექი და სხვას უკადაგე. ხოლო ვინც არიან უღმერთონი და სექტანტები, მათ უფალმა უწოდა ძაღლები და ღორები. ხო, ახლა ესენი იყვნენ უფალი, თორმე არაეთიკურად საუბრობდა. ხომ გესმით რა არის ძაღლი? ყბაცოფერი და მყეფარი. ხომ იცით ღორი როგორი ბინძური პირუტყვია? ისე ადამიანი უფრო ბინძურია დღეს. გულახდილად რო გითხრათ, როგორც ერთზე, ისე მეორეზე. ძაღლებივით ყეფენ, ძაღლებსაც აჯობეს და ღორებივით არიან გასული უჟულვებასა და ცოდვაში. ყოველ შემთხვევაში 20 საუკუნის წინათ ეს ასე არ იყო. თლად და ღმერთმა რატო შეადარა ძაღლსა და ღორს, ალბათ მიხვდით უღმერთო ადამიანი და სექტანტი. აი ამათ არ უკადაგოთ ყველა დანარჩენს, მშვიდობა უსურვეთ და უკადაგეთ. პავლე მოციქული ამბობს ტიმოთესადმი ეპისტოლიაში, მწვალებელსა კაცსა ერთხელ და ორჯერ შეაგონე, ანუ მწვალებელს შეიძლება ერთხელ და ორჯერ უთხრა, თუ არ მიგიღებენ, დავაკამათი, მშილობა და ასე შემდეგ არ არის საჭირო. გაერიდე, ღმერთი მიხედავს ყველას. თავის დროს. კარგი, ძალიან შორს გაგხორცნა საუბარმა ჩვენ ჯვრის გარეშე საუბრობდით და დაუბრუნდეთ. მოკლედ ჯერ კიდევ მოსეს დროს უწინასწარ მეტყველა რომ ძელი პატიოსანი დაადგმობდა ჩვენი ცხოვრების წარეწყლებს. სხვა შემთხვევაშიც არის წინასწარმეტყველება ჯვარი პატიოსანზე. მოიგონეთ იაკობ მამად მთავარნი და მისი შვილი იოსები, რომელიც მემა ეგვიპტეში ტყვედ გაკიდეს. ამასაც აქვს ალეგორიული მნიშვნელობა. არა მარტო პირდაპირ ისტორიულად მოხდა ეს, ალეგორიული მნიშვნელობაც ჰქონდა. იოსები თავად ქრისტეს განასახიერებს, რომელიც მემა გაკიდეს. ებრაელები იგულისხმებიან პირობოლისა, რომელთათვისაც მოვიდა უწინამორჩეულ ერთად და რომელთაც გაკიდეს 30 ვერცხლად. და უკანასკნელი სიკვდილისთვის, ყველაზე დამამცირებელი სიკვდილისთვის, მათთან მოსული მესია, მათი ცხონებისათვის გადასცეს რომაულ ხელისუფლებას და ჯვარსაცვეს იგი. აი რა მოიაზრებოდა. ესე იგი, იოსების სახით. იოსები და მამამისი, ბოლოს, ესე იგი რა უნდათ, ნახეთ, მისი მოკვლა უნდათ. მისი მოშორება უნდათ იოსები, რომ მამას განსაკუთრებულად უყვარდა და ეჭვიანობის ნიადაგზე მოიმოქმედებს. მაგრამ ღმერთმა ნახე როგორ მოაწყო. ძმებისაგან განწირული მოხდა, ესე იგი, ეგვიპტეში. ღრმად წარმართულ ქვეყანაში. ფარაონის კარზე, ციხეში იწვია. და ღმერთმა მისცა მადლი სიზრეულ ჩვენებათა განმარტებისა. და ამით იხსნა კი არა, მეორე კაცი გახდა ფარაონის შემდეგ ეგვიპტის იმპერიაში. ესე იგი, ისრაელებმა გაწირეს, ჩვენ ადამიანებმა გავწირეს ქრისტემ, მაგრამ მამამ მეორე კაცი გახადა ქრისტე. რას ნიშნავს? მამა და ძე, მეტყვი თქვენ და სულიწმინდა თანასწორია, მაგრამ ყველაფრით თანასწორია, ბუნებით, ხელმწიფებით, ნებით, საქმით. ერთადერთი განსხვავება მამა ღმერთსა, ძე ღმერთსა და სულიწმინდა ღმერთ შორის. კერძოდ რა? ჰიპოსტასურობის თვალსაზრისით, ანუ გვამოვნობის, ძველ ქართულად როგორც ქვია, მამა არის პირველი, მას მოსდევს ძე და მერმე სულიწმინდა. რაში მდგომარეობს თითოეული მათგანის ჰიპოსტასურობა? მამა ღმერთის ჰიპოსტასურობა თავისებურება მდგომარეობს იმაში, რომ მამა არის უმიზეზო და მიზეზი ყოველთან. მამის არსებობის მიზეზი არავისი არ არის. რაც შეეხება ძეს, თავად სახელი გეუბნება. მამა და მერე ძე არის ჩვეულებისებრ. სახელშივე გამშვანებული, კერძოდ ძე არის მხოლოდ შობილი, ერთადერთი ვინც შვა მამა. მხოლოდ შობილობა ის რომ მამისაგან არის შობილი, მისი ჰიპოსტასურობის, ზეღვთისას ჰიპოსტასურობის თავისებურება. რა არის ჰიპოსტასურული თავისუფლება სულიწმიდისა? ის რომ ის შობილი კი არ არის, არამედ ის გამოვალს საუკუნო თუკუნისამდე მამიდან. ეს ადამიანურად რამდენადაც შეიძლებოდა ღვთისმეტყველმა მამებმა განგვიმარტეს. ამას იქით ჩვენი შეზღუდული გონება ვერ გაიაზრებს. ამიტომ უნდა მივიღოთ ეს რწმენით. როგორ მივიღოთ? მადლი გვაძლევს რწმენას, ამბობს პავლე მოციქული. მადლის მიერ მწამს, როგორც ქრისტე ამბობს, მამა არავის ღმერთი არავის არასა და არ უხილავს. ხოლო ძე მიხილა მამა.
მაგრამ მიუხედავად იმისა, რომ არც მე და არც თქვენ ხორციელი თუ გნებავთ არც სულიერი თვალით არ გვიხილავს მამაძე და სულიწმინდა, ჩვენ აღვიარებთ, რომ ჭეშმარიტება ღმერთი ეს არის ყოვლადწმინდა სამება, მამაი და ძეი და სულიწმინდაი. მოკლედ, რისთვის მოვეგონე იოსები, ჩემო საყვარელო, როდესაც იაკობს მოუყვანა იოსებმა, რომ შვილები დაელოცა, იაკობს თვალის ჭირი აღარ ჰქონდა, ბრმა იყო უკვე. და ნახეთ რა გააკეთა. დაუყენა მარჯვენა ხელთან იოსებმა უფროსი შვილი, უმცროსი მარცხენასთან. მაგრამ როდესაც უნდა დაელოცა, მარჯვენა ხელი დალოცა უმცროსი, რომელიც მარცხნივ ედგა და მარცხენა ხელი დალოცა უფროსი. რა გამოსახა? ჯვარი. ანდრია ჯვარი გამოისახება სხვა შორის. ჯვარი გამოისახა. იოსებმა იფიქრა, რომ მამა ჩემი ვერ ხედავს და შეეშალა, ამიტომ ვერ ხედავს. რომელია უფროსი, იმიტომ პატრიარქატი იყო, უფროსი უპირატესი იყო, რა თქმა უნდა. ამიტომ ხელები გაახსნევინა მამას და სთხოვა, რომ დაელოცა. სამჯერ მოიმოქმედა, სამჯერვე ასე დალოცა. ესე ჯვარზე წინასწარმეტყველება იყო ქრისტე მაცხოვარზე. მეორე მხრივ აქ სხვა წინასწარმეტყველებაც არის. უფროსი შვილი განასახიერებს უწინ ამორჩეულ ერს, ებრაელთა ერს. მარცხენით მდგომი განასახიერებენ წარმართებს. მართლაც ჯერ ისრაელი ამოირჩია და შემდეგ წარმართებისკენ მიიქცა. და რამდენს არ ლამობდნენ და დღემდე თავს იქებდნენ, რომ მხოლოდ ისინი არიან რჩეული ერის შვილები და მათთვის მოვიდა მხოლოდ და ასე და მოვა უпроსოდ მეშიახს ელოდებიან, რომელიც ანტიქრისტე შერჩებათ ხელში. ნაწილი გამოფხიზდება და გონსმოვა. მაგრამ ღმერთი ასე როდი მოიქცა, ესე იგი უარყოფილი უწინ ამორჩეული ერისაგან, როცა მოვიდა ისტორიულად დედამიწაზე, მიექცა წარმართებისა. მოიგონეთ მაცხოვრის ერთ-ერთი უკანასკნელი ლოცვა და მადლობა ზეციური მამის მიმართ ტაძარში. როდესაც მოვიდნენ მასთან მოციქულები, ბრძოლა იყო ჩვენი ენით დღეს ქალაქში რომ ავიდა, დიდებით შეცვლა უფლისა იერუსალიმში, უთხრეს რომ წარმართები მოვიდნენ და კითხულობენ მიიღებ თუ არა და მიუბრუნდა ზეციურ მამას და აღაპყრა ხელები და მადლობა შესწირა. ეს იყო ერთ-ერთი ბოლო ნიშანი, რომ ქრისტეს ჯვარსმა მოახლოვდა და გარდა იმისა ხარობდა იმიტომ, რომ მართალია ისრაელიანებმა რჩეული ერიშვილებმა უარყვეს, მაგრამ წარმართები მოიქცნენ მისკენ და ასე შემდეგ. თუმცა მანამდე როცა აგზავნიდა მოციქულებს აქადაგებლად, რას ურჩევდა, არ შეყვიდეთ წარმართებთან, შედით იაკობის დაქცეული სახლის შვილებთან, ანუ ებრაელებთან. და როცა უარყვეს, შემდეგ უფალმა აკურთხა მოციქულები და წილის ყრით განიბრინენ მთელს იმ დროინდელ მსოფლიოში ღვთის სიტყვის საკადაგებლად, ანუ წარმართებში. პავლე მოციქული წინასწარმეტყველებს მთელი 20 საუკუნის წინათ, რომ ყველაზე ბოლოს ებრაელები მოიქცევიან ქრისტესკენ. ესეც იქნება ერთ-ერთი ბოლო ნიშანი, რომ დიდებით დაბრუნება მოახლოვდა ქრისტე მაცხოვრისა. პავლე მოციქული ჩვენ გახსენებული ერთ-ერთ თავის ეპისტოლეში ღრმა აზროვნად ამბობს, მიმართავს რა თავის სამწყსოს. შეიცანითო საყვარელო, რა იარს სიმაღლე, სიღრმე და სივრცე ღვთიური ტრფიალების, ანუ ღვთიური სიყვარულისა. და აი ას როცა ამას ამბობს, ჯვარს გამოხატავს და გამოხატავს რა მისტიურად, იდუმალთ მეცნიერებით ის გვეზრახება იმაზე, თუ როგორ გამოისყიდა უფალმა კაცთა მოდგმა. ჯვარი გამოისახება, აი ამ სიტყვებში ჯვარი გამოისახება, ისევე როგორც როდესაც იესო ქრისტე ბეთლეემს აიშვა, გარეუბაში ბეთლეემისა, გამოქვა ესე იგი პირუთა სადგომში. ანგელოზები ეჩვენენ მწყემსებს. ერთ-ერთი პირველი ისინი გახდნენ მოწმენი ქრისტეს შობისა და მათ ახარეს ანგელოზებმა და რა ახარეს? გალობა მოესმა და შეშინდნენ და პირქვე დაემხნენ შიშისგან. ენი თაუწერელი დიდება იხილეს ლიტონმა ადამიანებმა, მწყემსებმა. რას გალობდნენ? ბეთლეემსა ანგელოზები. დიდება იმ მაღალთა შინა ღმერთსა, ქვეყანასაზე და მშვიდობა და კაცთა შორის ათრობა. შობისთანავე ანგელოზებმა საგალობელში იდუმალთ მეცნიერებით გამოხატეს საიდუმლოება, თუ რისთვის მოვიდა მესია დედამიწაზე, რომ ჯვარც მის გზით გვაცხოვნოს ჩვენ. რამდენი იდუმალება,
რამდენი იდუმალი შრეებია და პლასტები წმინდა წერილშია და თხადაგიგოსავენ კითხულობენ ზოგიერთები სექტებს აყალიბებენ აქედან გამომდინარე ზოგიერთები ღვთისმგმობები ხდებიან ეხლა ვრცელდება ვრცლად ინტერნეტში ეგრეთ წოდებული მანუსკრიპტები აღმოაჩინეს მაგალითად პაპის ვატიკანის საიდუმლო არქივში რომ თურმე ასე კი არ არის როგორც ბიბლიაში წერია რომ სამყარო ასე შეიქმნა არამედ ისე შეიქმნა ერთ-ერთი ცნობილი მსახიობი ჰოლივუდის რეჟისორი პირველი იმაღლებს ხმას ამას და ალბათ ფილმსაც გადაიღებს რომ ბევრი აცდონოს რაც შეიძლება სინამდვილეში რა ხდება უმეცარი კაცობრიობის გაბიაბრუება და ვინც მორწმუნეა და შეტაკლებად განათლებული მათი შერყევა სარწმუნოებაში ყველა ესე იგი აკი უფალი აქვს რომ ბევრი ქრისტემ ტყუარი მოვა უკანასკნელ დღეს დედამიწაზე და ჩვენ ამის მოწმენი ვიყავით საუკუნეების განმავლობაში და მეტადრე დღეს მაგრამ უფალმა ამიტომ ვაკურთხა არა მარტო იმაზე რომ ტრედის უბიწოება გქონდეს არამედ სიბრძნე გველისა გველი არის სიბრძნის სიმბოლო როდესაც ადამ და ევა შექმნა ყველაზე ახლოს ყველაზე გონიერი რომელი იყო ქმნილებათა შორის შემდგომად ადამისა და ევასი გველი რომელიც სხვა იერის იყო დაიწყებლა დღეს ხოხავია ცურავია მიწაზე მიწას ლოშნის და ესე შემდეგ ისე რომ უფალმა ვაკურთხა არა მარტო უბიწოდა წმინდა ცხოვრებაზე არამედ კეთილგონიერებაზეც და კეთილგონიერი როგორ გახდები თუ არ აქვს ტრედის უბიწოება რადგან აკი თქვით საუბრის შუაგულში რომ ჯერ გული უნდა განიწმინდო ვნებათაგან შეუფერებელი გულის სიტყვებისაგან ერთ სიტყვით ცოდვისა და ბოროტებისაგან და მერვე უნდა დაეწაფო ღვთის სიბრძნეს და ახსნა არა ისე როგორც შენ გონია უმეცას არამედ მიიღო ისე გაიგო და მიიღო ისე როგორც სული წმინდის მოწაფეები ანუ წმინდა მოციქულები წინასწარ მეტყველი და წმინდა და ღმერთშემოცილი მამებია და პირველ ყოვლისა და მათ შორის წმინდა წელის უბადლო განმარტებლები მთელი სკოლებიც კი ჩამოყალიბდა ღვთის სიტყვის განმარტების საუკუნეთა განმავლობაში აი მაგალითად იყო ანტიოქიის სკოლა კათეკმეველთა იერუსალიმის კონსტანტინოპოლის და ასე შემდეგ ალექსანდრიის ცნობილი სკოლა სადაც ესე იგი უბადლოდ განემარტებოდა ღვთის სიტყვა და ამ სკოლებიდან მრავალი დიდი და ღმერთშემოცილი მამა და ჩინებული მღვდელმთავარი და ღვთის სიტყვის უბადლო მქადაგებელი გამოვიდა მაშა სადამე რას ნიშნავს შეიცანე თუ პავლე რომ ამბობს სიმაღლე სიღრმე და სივრცე ჯვრით აღავსო თავისი ჯვრიანი გმირობით აღავსო უფალმა ყოველივე რაც 4 განზომილებით იზომება და არა მარტო ცის ქვეშეთი სადაც ეს საზომი მოქმედებს იმიტომ რომ სამი საზომია ადამიანური ანგელოზური და ღვთიური არამედ ზედსაც აღავსო უფალმა ჯვრის დიდებით აი მაგალითად ერთბაშად რაც მაგონდება წმინდა ანდრია სალოსის ცხოვრებაში ვკითხულობთ როდესაც ის ანგელოზმა აიტაცა ლოცვის ჟამს ზეშთაგონებით ზეცაში გაატარა 9 საათი რას ხედავს ანდრია პირველ სალზე შუაგულში რაც ნიშნავს რომ ყველაზე არსებითი ეს არის ანუ ხაზგასმულია ქრისტეს ჯვრიანი გმირობა ჯვრის გარშემო დგანან წმინდანები და ანგელოზები და ჯვარს უგალობენ და მასზე ჯვარცმულს შემდეგ მეორე ცაში აიყვანეს იქაც ჯვარია მაგრამ მეტი დიდება აქვს მეტი ელვარება ჯვარს შემდეგ ასე 9 ცა გაატარა და თან ჯვრის ელვარება სინათლე და მადლი მატულობს ვიდრე ბოლოს არ შეიყვანეს ღვთიური დიდების წინაშე ქრისტე მაცხოვრისა ჩვენისა რომელსაც ზეციურმა მამამ ყოველივე ხელმწიფება მიანიჭა მათ შორის განშად ცოცხალთა და მკვდართა ანუ ცხოველთა და მკვდართა მოდით ეხლა როგორც გარდა მაგისა ღმერთი არა მარტო გარეგან თაყვანისცემას ითხოვს ჭვრეტას ჯვრისას ამბორის ყოფას თუ სხვა არამედ ის გვიბრძანებს რომ ჩვენ თავადაც ვატაროთ შინაგანი ჯვარი აი მაგალითად უფალი რას ამბობს ერთ-ერთ ქადაგებაში მარკოზისაგან იოანესთანაც არის ნათქვამი მარკოსთან ნათქვამი ერთ-ერთი ახალგაზრდა კითხვებს უსვამდა და უფალმა მასში კეთილგონიერება დაინახა და შეუყვარდა იგი ასე ანუ სიყვარული იგრძნო მის მიმართ რომ ღვთის მცნებებიდან ცხოვრობ ბავშვობიდან იმ ახალგაზრდამ უთხრა შეუყვარდა ანუ სიყვარული იგრძნო და რა უთხრა იმას ესე იგი უარყავ თავითვისი აღიღე ჯვარი შენი და შემომიდეკ მე
სხვაგანაც ამ სხვა ქადაგებაში ითხოვს ჩვენგან უფალი უარყოფას თავის ჯვრის აღებას და შედგომას. გარდა მაგისა საყვარელო მინდა შეგახსენოთ, რომ სულ პირველი ქრისტიანებად მორწმუნეები ქრისტიანებად კი არ იწოდებოდნენ, არამედ ჯვრის ტვირთველებად. პირველ ყოვლისა ჩვენი სარწმუნოება და ნამდვილი აზრი ასე ესმოდათ. იმიტომ რომ წმინდა მამები გვასწავლიან, ვინც არ იტვირთავს ჯვარს და არ დაადგება გოლგოთის ბილიკებს ქრისტესთან ერთად, შემდგარი ქრისტეს, ის თანაზიარი ვერ გახდება ვერც ქრისტეს ბრწყინვალე აღლომის, ანუ იმ დიდებისა, რაც განუგზავნა კაცთა მოდგმას. ამიტომ დღევანდელი ადამიანი, პრაგმატული ადამიანი, მერკანტილური ადამიანი ცდილობს, ესე იგი, ყველის ჰქონდეს და ბაბაც ჰქონდეს. ასე არ ხდება. აქ ბევრი სიმწარე ნახეს, ბევრი ტკივილები ნახეს, შევიწროება, დევნად, შეურაცხყოფა, დამცირება, ხელმოკლეობა, შიმში, აბა წაიკეთეთ პავლეს ეპისტოლებიდან იფეთქა მოგონება. რამდენჯერ იყო შიმშილში, წყრულში, ყინელში, ზღვათა ღელვაში, განწირული სასიკვდინეთ და ასე შემდეგ. ეს გზა მეტნაკლებად ყველა წმინდანმა გაიარა. ეს გზა უნდა გავიაროთ ჩვენ. დღევანდელი 21 საუკუნის ქრისტიანები, რომ უკვირდები მე როგორც მოძღვარი 45 წელია თითქმის მოძღვარი ვარ, როგორები არიან? კომფორტული ქრისტიანები უწოდეთ ჩემს გონებაში. ესე იგი, ვითომ როგორღაც ცნებებს ასრულებენ, თან არაფერს არ აკლდებიან აქაურ სიხარულებს, მიწიერს, მათ შორის დასაძრახსაც, ოღონდ ამას შეფარულად, როგორ ეძახით ამას, კარგად თუთავენ ამ ყველაფერს. მაგრამ ღმერთი ხომ არ ტყუდება საყვარელო. ის რომ შენ მიწიერი სიხარული გქონდეს, მაგალითად, ყავდეს ოჯახი, ცოლ-შვილი, გიყვარდეს, ბინა გქონდეს ნორმალური, საჭმელი, სასმელი, ამას უფალი არ გზალავს. თუ კანონიერად არის მიღებული. ხო და შენ რა გინდა კიდევ? რაღაცა მეტი გინდა. თუ როგორ ეძახით ჟარგონით, თავს იგიჟება რა. გიჟები სასუფეველში არ შედიან. მოკლედ გეუბნებით. აი ამგვარად გაგიჟებულები. რაც სომიერია და რაც სინდისიერი გზით არის მოსული, შეიტკბე და მეტის მეტი, რეტის რეტი. არ გინდა ამაზე მეტი. იმიტომ რომ დღევანდელ პირობებში შეუძლებელი ადამიანი გახდეს ძალიან მდიდარი. აბა რომ არიან, ვერ ისვენებს ზოგიერთი. და მოდი გამოვიკვლიოთ, ეხლა როგორ გახდნენ ისინი მდიდრები. ზოგიერთ მათგანზე თავად ლაპარაკობენ, როცა მათი შურისძიების დღე დგება. როგორ ეძახით ჟარგონით, ჩაუშვებენ ხოლმე არა თავისი მეგობრები ბრჭყალებში. ისე რომ ნუ გამოეკიდებით, როგორც ფსალმებში წერია, ნუგშურ უკეთურისა, უკეთური, უღმერთო ადამიანის ნუგშურს. მათი დასასრული აქვე არის საზარელი, აღარ ვიტყვი იქ რა განაჩენი ექნებათ ღვთის წინაშე. ეხლა მეტყვით რომ მე ვაშინებ ხალხს. დიახ, ზოგჯერ ამასაც მივმართავ. ექიმის მკურნალი როცა მიდის და ავადმყოფი არის უდარდელი, არასერიოზულად უყურებს თავის დაავადებას, მაგალითად თითზე დაეწყო განგრენა, ნეკი თითი არა, უნდა მიქნას მაგან. ექიმი აშინებს მერე, სიმართლეს რომ მეუბნება. შენ თუ ასე იფიქრებ და არ იმკურნალებ, ეს განგრენა მოგედება ზევითავა სახსარზე. მოგჭრიან ტერფს, მუხს ქვემოთ, ბარძაღს ქვემოთ და საერთოდ შეიძლება თუ ასე გააგრძელებ, თელს ხელს მოედოს მოკვდები და მოკვდები ტკივილებში და ტრაგიკულად. ზოგიერთ თუ ყველა არა, ზოგიერთი მაშინ გამოფხიზლდება ხოლმე. ასევე რა არის, აი ერთბაშად მომაგონდა მაიაკოვსკი რო იყო პოეტი ჩვენთან, რომელიც ამბობდა მე ქართველი ვარ. და ბევრი გაგებით იყო ქართველი და ბევრ ქართველს თანამედროვეს მეტადრე ჟობდა. მამამის ქინძის თავი რა არის? შეერჭო თიჩი, არ მიაქცია ყურადღება, გაუმიზესდა და გარდაიცვალა ინფექციით. და ასე შემდეგ. მოვიყვანოთ კიდევ მაგალითები. მე მგონი არ არის საჭირო. მაშასე, რაც გვიბრძანებს ყველას უფალი. და ეს არის ქრისტიანობის ჩვენი რწმენის საიდუმლოება. უარყავ თავითვისი, აღიღე ჯვარი შენი და შემომიდექ მე. წმინდა ივანე ოქროპირი, ეს სოფლიო მამა და მასწავლებელი განმარტავს. უარყავ თავითვისი ნიშნავს განთავისუფლდი ეგოიზმის ყოველგვარი გამოვლინებისაგან. აღიღე ჯვარი ნიშნავს მადლობით მიიღე განსაცდელებიც
ავადმყოფობაც და სიხარულიდან ნუგეშინისცემაც. და მიიღე ყოველივე როგორც ღმერთისაგან დაშვებული, რადგან მის გარეშე არაფერი არ ხდება. მას ნებავს ჩვენი ცხონება, მაგრამ ამ ცხონების გზაზე ჭკუარ რომ გვასწავლოს და მოგვაქციოს, უცინე ღატყნი მისთი, როგორც სალმუში წერია, ყბებს მოვამტრევო. თხრილი არ დაცარიელდება მის თავზე, ვიდრე გონება არ გამონათლდება. დიახ, ისუშეს აბა როგორ ჩვენი ბუნებიდან, დაცემული ბუნებიდან გამომდინარე, ჩვენ ოდესმე მივიქცეოდით ღვთისაგან, რომ არ ქონდა რაიმე განსასწრებელი და ესე შემდეგ. არა, მამო, აი რამდენი დადიოდა ადამიანი და დადის და ვინც ზერელეთ მოვიდა. მაგალითად, ცნობის მოყვარეობით, ან ეროვნული მოძრაობა რო დაიწყო, ეროვნული მოძრაობა ამას ქადაგებდა, რომ ეკლესიურობა და ეკლესიაში მისვლა. ვინც არ იყო ღვთისაგან, ყველა ესენი არათუ წავიდნენ დროთა განმავლობაში. ამ პერიპეტიებმა და მოვლენებმა რომ გადაიარეს, არათუ წავიდნენ ეკლესიას, დღესაც მტრები არიან დაუძინებელი ეკლესიისა. მათ შორის ზოგიერთი სასულიერო პირები, ან ყოფილი სასულიერო პირები. ხოლო რაც შეეხება ღვთისაგან არჩეულს, პავლე მოციქული ამბობს, ვინც ზეციურმა მამამ ამოირჩია და დაბეჭდა თავისი ბეჭდით, მარადიული ბეჭდით, მას ვერავინ და ვერაფერი ღმერთს ვერ განაშორებს. როგორც პავლე ამბობს, რაიმე იყოს მე კაცმანო, ესე იგი სიკადულმა, დევნამ, შეურაცხყოფამ, შიმშილმა, წყურულმა, ყიყინელმა, თვით სიკვდილმა ვერ დააბრკოლეს ქრისტეს მიმართ და ბოლოს მოწამეობით აღესრულა. და არა მარტო პავლე. შეიძლება გადაჭარბების გარეშე ითქვას, რომ დღევანდელი ჭეშმარიტი ქრისტიანისთვის დღევანდელი ცხოვრება ყველა თავისი ფსევდოღირებულებებით და ზეწოლებით და სხვა, რომ სახელმწიფოებრივ დონეზე ისე პირადად განათლების სისტემაში და ასე შემდეგ, ეს არის უდიდესი და უმძიმესი ჯვარი. მოწამეობა, დიახ, ესენი არიან უსიცხლო მოწამეები. ამდენი საცდურია, ამდენი გარყვნილება, ამდენი ზეწოლა, ამდენი დამცირება და ისინი კიდევ ალოგიკურია, ხშირად უთქვამთ, ალოგიკურია იმარჩუნებს მაინც ღვთის სიყვარულს. დაახლოებით იცი რას ვგავართ დღევანდელი ქრისტიანები? აი ფილმი როა თქვენთვის ცნობილი კომედია. შერეკილები. წყალს რო უსხავს და ფორმულებს რო უშლის, ქვევში, რომელიც მათთვის საკანია. აქედან ვერ ამოშლითო. აი ჩვენც ასე გავძახით. მიუხედავად ამდენი საცდურებისა, უსამართლობისა, უჟოლოებისა, დამცირებისა, გარყვნილებისა და ასე შემდეგ, ჩვენი გონებიდან, ჩვენი გულიდან, ჩვენი არსებიდან ვერ ამოშლის ვერავინ და ვერაფერი ქრისტეს სიყვარულს. რაიმე იყოს მე კაცმან, ვიკითხავ პავლე მოციქულთან ერთად. აი ეს არის ჭეშმარიტი სარწმუნოება. ახლა ჩვენთან როგორ არის უმეტესობა? სასწორზე დებენ ცდუნებები, კაი ცხოვრება რა, როგორ ეძახით თქვენ? და აქეთ კიდევ დამცირება, შეურაცხყოფა და სხვა. და ზოგიერთი აყოლელი ამ მაცდურებას გადადის იმ მხარეს. შეიძლება ცოტა მოუხერხებელია, მაგრამ შენს ქართლელობას მიაწერეთ. ჯოჯოხეთსა და სამოთხეზე რა მინდა თქვა. ლეონიდ ილიასზე ბრეჟნევი ხომ გახსოვთ? აი მაგის დროს ასეთი ფოლკლორი ტრიალებდა ხალხში, მთელ სამი რუსულ იმპერიაში. ადამიანი გარდაიცვალა და მიიყვანეს. და შეხედა იქ შეახედეს ჯოჯოხეთი აწერია და ხედავენ რომ ჩეხურულს სვამენ ჯოჯოხეთის კარებთან. აქეთ გამოიხედა აწერია 64 და ადამიანები იტანჯებიან და მოწყენილები არიან და ეხლა შენ თვითონ აერჩიო და ამან იფიქრე რატო ჩეხურული უძვირფასეს რამე ითვლებოდა მაშინ. ძალიან ძვირის იყო ძნელი საშუალო გახსოვთ არა ეს ჩემ ბავშვობაში იყო ეს ახალგაზრდობაში. ხო და ამანაც განსაჯა ესე იგი ტიპიური საბჭოელი იყო ეს მოქალაქე განსაჯდა და თქვა რა და 64-ში უკაც მე მეგონა რომ აი ხარობენო სიხარულს ეძლებიანო და ჯოჯოხეთში ჩეხურულს სვამენო. ადგა და წავიდა იქ როგორც კი წავიდა ჩავარდა წუმწუბაში კუპრში და ამოზახა რომელიც ვითომ ანგელოზი იყო სატანა იყო ანგელოზის იერი კი მაგრამ ეს ხო 64-იაო არა ეგ ლეონიდ ილიასის აგიტ პუნქტი იყო ჯოჯოხეთის აგიტაცია იყო მთელი საბჭოთა კავშირი და მთელი მათი სრულმოძღვრება და მათი ღმერთგმობელობა და ღმერთმდევნელობა რა აი ესია დღესაც ეს დღესაც მოქმედებს
არაგერიოთ ორიენტირები, ფასეულობები არაგერიოთ ქრისტიანებს. ეხლა ეს რა არის, როგორ ფიქრობ, არა აქ ვიყო უბედური ასე, მე მაგალითად არა ვარ უბედური. ვარ ქრისტიანი. თქვენ ხართ უბედური? ჩემზე ბედნიერი იშვიათად თუ ვინმე იქნება, მხოლოდ მორწმუნეები თუ იქნებიან ასეთები. სადაც არ უნდა ვიყო, როგორც არ უნდა ვიყო, რა პიროსიც ხო, უფალი ჩვენთან არის. და თუ ღმერთი ჩვენთან არის, ვინ იქნება ჩვენს წინააღმდეგ? რა იმიყოს მე კაცმან? კვლავ ერთხელ ვიტყვი მესამედ. აი როგორ უნდა აზრობდეს ქრისტიანი. ჩემთვის მაგალითად აი ხო მარხვა რომ იწყებოდა მიხარობდა და ეს ბევრმა მითხრა. იმიტომ რომ დგება ასპარეზი ნებეთა აი ისე ვერ ებრძოდა, ისე ვერ ამარცხებდა ნებეთ. მარხვა საგანგებო ასპარეზია საამისო. გარდა მაგისა, შესავალში როგორ დავიწყე? უკვე დავიღალეთ ზოგიერთ ჩვენთაგანი გამოვიფიტეთ ორგანიზმი, ერთი-ორმა კურთხევაც აიღო, რომ კუჭ-ნაწლავის დაავადება გაუჩნდა თითქოს და რაღაც და შემსუბუქებას თევზეულით ითხოვს რძის ნაწარმით და ასე შემდეგ. ეხლა აი მოვიდა ჯვრის თაყვანის მისხე და შვებაო ეკლესიამ განმიმარტა რატო ასვენებს და რატო უნდა უჭრით და ვიამბორო ჯვარს, რას მახსენებს ეს? გარდა მაგისა, მე ხორციმასხია ადამიანი ვარ. აი იქით ხარება არის ორშაბათს. როცა არის ვინც კაცრად მარხულობს ასეთებიც არიან უზეთო მარხვა ზოგიერთი ზეთიანს. ხსნილია თევზით. მახარებს ხარების დღესასწაულიც და ჩემს ხორცს ახარებს ისიც რომ თევზით არის ხსნილი, რადგან მე უთევზოთ მარხულობდი და ზოგიერთი უზეთოთაც კი. ესეც სიხარულია თუ არ არის? ნუ მეტყვით ახლა არა ესეთი კაცრი ასკეტი მარხველი ხარო არა ზოგიერთი როცა ხსნილია მაშინაც არ იხსნებს ეს უკვე ამპარტავნებაა. კიდე მამა გაბრიელმა გამკრა თავში. იღუმენიამ კაცრად შეინახა მარხვა და მამა გაბრიელს რა დაემალებოდა გულთამხილავი იყო. ერთი მათგანი იყო სხვა კიდე მონაზონი თამარი ჩემი სულიერი შვილი იყო. იმან წირვის დროს ტრაპეზზე ნახა გამოცხადება. იმის მერე შვილი ყავდა ერთადერთი, შვილიანად წავიდა მონასტერში აღიკვეცა დღეს მონაზონია. ეს სხვა ისტორია. ამას ესე იგი ასევე ქონდა ბრძოლები რომ რა მკაცრად ვიმარხულე, უზეთოთ ვიმარხულე. ეს მონაზნები როგორ მარხულებენ, სულ გემოთ მოყარება, განიკითხავ. თვითონ თავს იქებს. გულში ხდება ეს. თურმე იგივე რამ ტრიალებს იღუმენიის გულში. და არის ძიმე მარხვა. ხო და იღუმენია შეოთვალო, გამოგიბლიო და შამპანიური გამემზადეო. ნუ იფიქრა რომ ეს სალოსია და ალბათ თვითონ დალევს. ლოცე ძახდნენ მამა გაბრიელს. ხო და რაღაც სახსნილო იქ თევზი თუ რაღაცა და მე ეს იგი წირვა რომ მორჩა და მედიდურად მოდიან ერთის და მეორეს წირვიდან. აბა მოდი თქვენ აქაო მამა გაბრიელმა. აბა ერთი დამილიე თუ აქა. არა მამა ჩვენ მარხულობთ. ხო აი მე არ მარხულობ და თქვენ მარხულობთ და მოდიო არ შემილია მარხო და სოლიდარობა გამომიცხადეთო და დალიეთ ჩემთან ერთად შამპანიორიო. ერთი ჭიქა დაალევინა, მეორე ჭიქა, მესამე. ეხლა თავისუფალი ხართ აქედან გააგდო ორივე. რატოა თავისუფალი? რატო არის? უკვე ნახეს რომ როგორ იღა მარხველები არა შამპანიორი დალიეს მძიმე მარხვაში. აი როგორ მოტეხა მამა გაბრიელმა ისინი ამპარტავნება მათში. ისე რომ სალოსი ასე იქცევა, განიკითხავდა აზრი არ გესმის რატო იქცევა. და ამისი მაგალითები მსგავსი არაერთია წმინდა მამათა მეტადრე სალოსთა ცხოვრებაში. ანდრია რო ვახსენეთ, მაგალითად ანდრია ისევე იყო შეურაცხყოფილი, როგორც მამა გაბრიელი. ზამთარია ყინავს. ერთი ორგან მიაკარკუნა რომ შეიფარო. არავინ არ შეიფარა. ქრისტიანები არიან, აღორძინება ქვია ქრისტიანობის იმ ეპოქას. ხო და რა? ადგა და წავიდა და ერთ-ერთ ქალად გარეთ დაწვა. ზაღლები მოვიდნენ ღვთის კურთხევით. მიაქცეთ ყურადღება. გარშემო ეწყნენ და დაათბეს. სიამისგან ჩაეძინა რამდენიმე დღე და ღამე ღრმად ეძინა ზაღლების გარემოცვაში. აი მე რომ მოვიგონე, 9-ს არ ნახა, ჯვრის დიდება, სასუფეველში მაცხოვრის წინა შეიყვანა, მაგ დროს ნახა ეს გამოცხადება. ანუ რა მინდა საყურებელთ ადამიანები ჩვენ შეურაცხყოფთ, ლანძღავთ, განვიკითხავთ. ქრისტიანი მქვია და ესე იგი გაყინული, გათოშილი არ მინდა შეუშალ, უკმაპურს არ მივაწვდი და თავი როგორ გავიგიჟო თავად არ ვიცი რა.
თვით მძიმე მარხვაში, გემოთმოყარებაში და ნაკროვანებაში ვარ ძლივ ზღავს უნთქავ. მაგრამ ნახეთ, ღმერთის სულ სხვაგარად მშელოს. შე რომ კარი დაუხურე ყინვაში, ღმერთმა სასუფეველში წაიყვანა. აჩვენა თავისი დიდება. ენით გამოუთქმელი. რაღა თქვა ანდრიას ალოსე, პავლე მოციქული უდიდესი და უმწვერვალესი წმინდანი, რომელიც ცოცხალი იყო 64-ში, ოღონდ არ ვიცი, სულით მხოლოდ ხორცითაცო. და როცა ცდილობს უკან დაბრუნებული ჩვენთან, ჩვენ სიფტყეში ადამიანებთან აღწეროს რა განიცა და რა ნახა, რა ჭრედა, ხომ დიდი მჭერმეტყველია, დიდი ღვთისმეტყველია, მწვერვალია მოციქულების, ვერ შეძლო გადმოესა და ბოლოს ესღა თქვა, ეს ის არის სასუფეველზე ამბობს, იმ სიხარულზე, რაც ესე იგი ადამიანის თვალს არ უხილავს, ყურს არ სმენია და გული ვერ მოიაზრებს. ყოვლად გამოუთქმელი და მოუაზრებელი რამ არის. ანუ მეორე მხრივ საგვარეულო რისი თქმა მინდა, რისთვის გვამზადებს ადამიანებს, რისკენ მოგვიწოდებს. ჩვენ მართლა პირუტყვები ვართ. წუპეში წევართ და ძალიანაც კარგად გზურთ თავს. სიძვაც ამას წინათ, ესე იგი კადრი ამოვარდა წმინდა მამის წინასწარმეტყველებას. ესე იგი ახალგაზრდა კალმით ნახატი ქართველი გოგოზის ორ მამაკაც შორის ვერ გავიმეორებ ვერც ამბიონზე და ვერც ამბიონის გარეთ როგორ ლაპარაკობენ სექსზე და საერთოდ ვერ ვიტყვი რაზე ილაპარაკეს ეს გოგო არის წამყვანი რა მთავარი ამ იგი ცუდად გამიხდა გული რა როგორ არის ეშმაკისგან შეპყრობილი როგორი ურცხვია როგორი უტიფარია ყველას წინაშე საჯაროდ გამოდის და აი ამ საზიზღრობებზე ლაპარაკობს კომენტარები ვნახე საგანგებო 4-5 დაუწერა რა საზიზღრობაო ერთმა შეაგინა დედა არა ყავს ან მამა ვინ გაგზარდა ანუ რეაქცია იყო მათი რა ზოგი ამ დონის ზოგი იმ დონის მაგრამ თვითონ ფაქტი ძალიანაც კარგად გრძნობენ თავს საჭმელი სასმელი გართობა გარყვნილება სხვა შინაარსი მათ არსებობას კინაღამ თქვი ცხოვრებას არ აქვს და ღმერთს ასეთებიც მოუქცევია და ამაზე უმძიმესი ცოდვილებს რა გაშორს წავიდა აგერ ხელი განვარტყე თქვენგან ეხლა აი განვარტყო მარიამ მეგვიპტელის ხატია მე დავითნის კათედრასთან მარიამ მეგვიპტელი მალე 2 კვირის მერე მოგვიახლოვდება მისი ხსენება 12 წიდან უგარყვნილეს ცხოვრებას ეწეოდა იყო ლოთი, შფოთი, ბილდსიმღერებს უმღეროდა და დანარჩენს ვერ ვიტყვი რასაკეთებდა. და გემბანზე რომ ავიდა, ვითომ სწორედ ჯვარი პატიოსტის, ძელი პატიოსტის თაყვანისცემის დღეს ასაუბრდა, მიდიოდა ხალხი და იმიტომ კი არ წავიდა რომ თაყვანიესა იერუსალიმში, რომ კლიენტი მეტი ყოლოდა. გემბანზე თითქმის ყველა ქრისტიანები არ დაგავიწყდეს. აცტუნა და ცოდვაში დაიყოლია. მაგრამ როცა მოხედა ღმერთმა და ღვთისმშობელმა მარიამმა თავისი უწმინდესი საფარველი გადააფარა, თანა შეეწეოდა მას ამ უხილავ ბრძოლებში, ვინ გახდა მარიამ მეგვიპტელი. ბუნების კანონები არ მოქმედებდა მასზე. წამის ყოფაში გადაადგილდებოდა, დინარეზე როგორც ხმელეთზე გადადიოდა და ასე შემდეგ. წმინდა წერილიდან ციტატები მოხავდა ზოსიმესთან ისე რომ არასდროს არ ქონდა წაკითხული. ერთი უბრალო ეგვიპტური ოჯახიდან იყო წარმოშობით. წერა-კითხვაც არ იცოდა და იცოდა ბიბლია. ჩვენზე კარგად სამღვდელოებაზე. და მრავალიცა სხვა. და ზოსიმებინან რომ სახელი მაინც მეკითხავეს, რომ შევხვდიოდა, ესე იგი მიხედა და შუბლზე დაეწერა, ვინ იყო ეს. ლოცვის დროს ჰაერში მაღლდებოდა. მეტი რა გითხრათ საყვარელო. აი რა ძალა აქვს სინანულს და ღვთისმშობელ მარიამის შეწევნას. ამ დროს ღვთისმშობლის წილხდომილები ვართ სწორედ. და რა საშინელ დღეში ვართ. დიახ, ლაზარის საქართველო მოკვდა. ლაზარის საქართველო ეხლა რა პერიოდში ვარ, რა ფაზაში ვარ? ყარს. მაგრამ ლაზარის საქართველო აღდგება მკვდრეთით. აი აქ ლაზარის აღდგინების ფრესკაზე ჩვენი კურთხევით სწორედ ეს საიდუმლოება გამოხატა. ლაზარის საქართველოს მკვდრეთ არ მარტო ლაზარ ეხლა როგორ აქვს უფლება სახარებაში უამრავი პლასტებია. ეს ჩემი ორიგინალური აზრი კი არ არის, განიხილეთ ძველი უძველესი ხატი, ტიხრული მინაქრის ძველი ქართული ხატი და ნახავთ იქ ყველაფერს ამას. ლაზარის მკვდრეთით აღდგინება, ქებაი და ქართულისა, აი აქედან არის ყველაფერი ეს აღებული
გამოხატავს არა მარტო ლაზარეს ისტორიული ლაზარეს მკვდრეთით აღდგომას, არამედ გამოხატავს ქართული სულის მკვდრეთით აღდგომას. განსაკუთრებული მინიშნებებიც არის შავი ზღვა, კასპიის ზღვა, რომ საქართველოა ეს. გერგეტის სამების ტაძარი, მთავარანგელოზი რატოა გამოხატული საყვირით? აპოკალიფსია ნაწინასწარმეტყველები მთავარანგელოზ მიქაელის საყვირის ხმაზე ეს მოხდება მეხსაშინა აღდგომა და მოვალსუფალი დიდებით. ანუ ეს აპოკალიფსური მომენტია საქართველოსი გამოხატული აქ. აღდგომას მაგას ნიშნავს, რომ ქრისტეს დიდებით დაბრუნების და საყოველთაო სამშაბლოს წინ საქართველო ქართული სული აღსდგება მკვდრეთით. ივერია გამწყინება მაგას ნიშნავს. მაგრამ იმისთვის რა არის საჭირო რომ აღსდგეს ლაზარე, რომელიც 4 დღე მკვდარია და ყარსღა როგორც მახარებელი ამოწმებს. საჭიროა ყავდეს აი ამგვარი შუამავლები, როგორიც არიან მართა და მარიამი. მართა დამხობილი, მარიამი ზეწამოწეული და ზევით ღვთისმშობელი მარიამი. მართა და მარიამი მამათა ენიგმური განმარტებით განასახიერებენ, რაზეც შესავალში ვილაპარაკეთ, სიკეთის ხორციელ მართა და სულიერ სახეს მარიამი. ესე იგი, როდესაც ხორციელი სათნოებები ექნება ჩვენს ერს, მოიპოვებს და ექნება ჭვრეტა უფლის დიდებისა და საიდუმლოების ღვთისმშობელ მარიამის შუამდგომლობით, შუაში იმიტომ არის გამოხატული, შუამდგომლობით ლაზარე საქართველო აღსდგება მკვდრით. აი ეს საიდუმლოება. სხვა საიდუმლოება აქ კანკელზეა გამოხატული, რომელიც ზეცას განასახიერებს სიმბოლიკის მიხედვით. რა გამოხატა ჩვენი კურთხევით? ეხლა ალბათ დაიწყებენ, რომ რამდენს აძლევს თავისუფლება, როგორ შეიძლება, რატომ არ შემეძლო? მე დაგისაბუთებთ, რატომ შემეძლო გამომეხატა. თქვენ დამისაბუთებთ, რატომ არ შემიძლია გამოვხატო. თუ ის წმინდა წელსა წმინდა გადმოცემას ეკუთვნობა. ამ ცალზე, სიმბოლურ ცალზე კანკელში გამოხატული არიან ორი მომენტია ქართველიერის ცხოვრებისთვის ძალიან მნიშვნელოვანი. ერთი ეს არის ლაზარის ეს არის ივერის ღვთისმშობლის გამოყვანება გაბრიელ ბერისაგან. ღვთისმშობელს უკავშირდება ჩვენი არსეულის უკანასკნელი ჟამით, თუ რომ იცოდეთ, რომელიც წარმოგზავნის აქ იოანე მახარებელს არ მინდა ძალიან გამიგრძელდეს სიტყვა. აქი გამოხატულია უკანასკნელი ჟამს ლაზარე საქართველოს მკვდრეთით აღდგინება. და ეს საიდუმლოება რა კი ზეცას განასახიერებს, ზეცაშია დამარხული. როგორც ერთი, ისე მეორე. და იმდენად ახლოა უფლის დიდების დაბრუნება, რომ საჭირო ჩავთვალე ეს სიმბოლური წინასწარმეტყველებები გამოხატული იყო ამ ტაძარში. ხო ერთხელ თქვი ქადაგებაში, რომ ივერის ღვთისმშობელი რომ დაბრუნდება, რომლისთვისაც პატრიარქმა მახათას სავანე განამზადა ღვთისმშობელ მარიამის, ივერის ღვთისმშობელს, რაც გამოცხადებას ჰქონდა ადგილი, ის გადმოივლის აქაც. აი, სადაც არის შენ ხარ ვენახის ხატი. არც ეს ხატია შემთხვევით. მაგრამ ყველაფერზე რომ ვილაპარაკო, აი რა დაწერა ერთ ფსევდოლიბერალმა კომენტარში. ხო, როგორ არაო, მან გამოივლის ღვთისმშობელი მარიამი, პატრიარქსაც დაცინა და ჩვენს დავცინა. იცინის ის, ვინც ბოლოს იცინის. მინდა უპასუხო, მოკლედ და გასაგებად. მოდით ახლა აღარ მინდა სიტყვა განვარცო, დავასრულებ ნათქვამს იოანე ოქროპირის განმარტებით. უარყავ თავითვისი, აღიღე ჯვარისელი, შეომიდექი. ოქროპირის განმარტებით ნიშნავს განთავისუფლდი, უარყავ თავითვისი ყოველგვარი ეგოიზმისაგან, აღიღე ჯვარი მადლობით მიიღე სიხარულით, იმიტომ რომ ეს ცხონება სჭირდება. ერთიც მეორეს. ამიტომ არ უნდა ვდრტვინავდე ჩვენ ქრისტიანი მაგას, როცა ავადმყოფობა გეწვევა და ძალიან გამრავლდა დედამიწა და ჩვენი უშულოების ყვალობაზე და არა ჰარიჰარალოდა შემთხვევით. არც განსაცდელზე, ღმერთის დაშვების გარეშე არაფერი არ ხდება. ეშმაკს არაფერი არ შეუძლია. ეს არის მაიმონი ღვთის ხელში, მისი მსახურია მისდება სასწაულს უნდა თუ არ უნდა. როგორც წერია ფსალმუში, მივდერ ჭენებით დაცემად უფალმა ხელი აღმეპყრობება. აი განსაცდელში მძირებოდი უშულოებაში და აღვერი მოვწე და ყბები მომამტყრია უფალმა. განსაცდელებად განმარტავენ მამები და ავადმყოფობებად. დიახ, სწორედ ავადმყოფობების დროს და განსაცდელებში არა ყველა, მაგრამ რაღაც ნაწილი ადამიანების ვარდება სინანულში. მაშინ აგონდება რა საზარელი ცოდვები ჩაუდენია, როგორ აზროვნებდა, როგორ ფიქრობდა, რას აკეთებდა, როგორ ექცეოდა სხვა ადამიანებს, უკეთებდა იმას, რასაც თავად არისურვებდა, რა თქმა უნდა, საკუთარი თავისთვის და აი, როდესაც ის ტირის ამის შემდეგ ეს ღმერთს მოსწონს, როცა ის ნანობს თავის შესტომებს. ამიტომაც ამბობს იაკობ მოციქული და სხვაგან მოციქული პავლე, ყოველთათვის
ყოველ საშინა მადლობდეთ უფალსა. აი რატომ თუ ხოლო რაც შეეხება სიტყვებს შემომიდექი მე ოქროპირის განმარტებით ნიშნავს დამემსგავსე მე. როგორ ადამიანი შეიძლება ღმერთს დაემსგავსოს? დიახ, ღმერთი ადამიანი გახდა სულიწმინდის მადლით, იმავე სულიწმინდის მადლით ადამიანი შეიძლება გახდეს ღმერთი, ოღონდ არა ბუნებით. ბუნებით ღმერთი არის მხოლოდ ყოვლადწმინდა საემა, ადამიანი მადლით ხდება ღმერთი, ანუ ღმერთშემოსილი ხდება, ქრისტე შემოსილი. სხვანაირად. ეს მადლი მოგვიპოვა უფალმა. აღდა ცად და წარმოსწევნა თქვენ ნათქვამია წინასწარმეტყველებს დავითს რას ნიშნავს? ქრისტე რომ მოვიდოდა ვნება წამებით სულიწმინდის მადლს რომ დაგვიბრუნებდა რომელიც დავკარგეთ 60-ისთან ერთად და წინარე 60-ისა ადამის არათუ სული მისი სხეული დიდებით იყო ანუ მადლით დაფარული ამბობს წმინდა წელი და მამები განმარტავენ ამის გამო მისი სხეულიც იყო უკვდავი უხსნელი და როცა დაკარგა ეს დიდება რომელიც ფარავდა მის სხეულსაც კი ადამიანი იმ დღიდან შემოხვდა სიკვდილით ადამიანი გახდა ხრწნადი მიწისაგან მოღებულმა იწყო მიწაში დაბრუნება. სული კი რომელიც ღმერთმა შთაბერა, ბრუნდება ღვთის წინაშე და აძლევს პასუხს განვლილი ცხოვრების გამო და ნუ მეტყვით ახლა ინდუისტური ჰიპოთეზებით და თეორიებით, რომ კიდევ დაბრუნდება მრავალჯერ და ხან ბაობაბის ხეში როგორც ვისოცკი მღერის ირონიით და ხან რაში და ხან რაში, ხან ზაღში და ხან კატაში. ეს არის წარმართობა. წმინდა წერილი გარკვევით ამბობს და მკაცრად. ერთხელ არის სიკვდილი და მჟავრი. არავინ არ ბრუნდება, აქ დაბრუნდება ღვთის კურთხევით წმინდანი თუ ანგელოზი, რომ ღვთის ბრძანებაში ასრულს ამ ადამიანის მოქცევა, გამხნევება, განკურნება თუ რაც იქნება. უამრავი შემთხვევები არსებობს საამისო და საბაბი. მაშა სადამე. ბოლო შედეგი რა უნდა იყოს ჩვენი ქრისტიანული ცხოვრების? დავემსგავსოთ ღმერთს. მადლი ღმერთმა უკვე მოგვიპოვა. ეს მადლი გვეძლევა როგორც საწინდარი ნათლისღებაში ან ნათლობის საიდუმლოებაში ჩვენ ეს ერთი ტალანტი რაც მოგვეცა უნდა გავამრავლოთ 5 და 2 10 სხვა მოვიგოთ რომ ღმერთმა უფრო მიგვიახლოს არა მარტო დედამიწაზე არამედ საუკუნო და საბოლოო ზეცაში მაგრამ იმისათვის რომ ღმერთს დავემსგავსოთ საჭირო ყოფილა ეგოიზმისაგან განთავისუფლდეთ საჭირო ყოფილა მადლობით მივიღოთ ყოველივე რასაც ჩვენი შემოქმედი ღმერთი ჩვენი მოყვარული მამა დაუშვებს რა ზიზამ საგვარელო ზოგჯერ ქირურგიული ოპერაცია და ასე თქვა როგორც თქვენ ამბობთ ქირურგიული ჩარევა აუცილებელია ადამიანისთვის რომ მორჩეს ძალიანაც არ გვინდა ნარკოზისაც კი გვეშინიან რომ ესე იგი შეიძლება დახუჭო თვალები და ვეღარ გაახილო ანუ ცოცხალი არ იყო არ მინდა როცა მუცელზე მჭრიან მე არ მინდა როცა კუცს მიპატარავებენ არც ნაღველის ამორთმებამ სიამოვნებს ერთს მოვყარი დღეს ახლა ხანს გაიკეთა ეს ოპერაცია როგორი განცდები ტკივილები შიშნეულობები უძღვის ამ ყველაფერს მაგრამ კეთილ გონიერებიდან გამომდინარე მე ვეთანხმები რომ ეს საჭიროა ვეთანხმები პროფესიონალს ქირურგს მე ბიზნესმენებზე არ მაქვს ბიზნესმენ ექიმებზე ლაპარაკი პროფესიონალ ექიმს ვეთანხმები რომ გააკეთოს ქირურგიული ოპერაცია. აი ესევე ჩვენ რა არჩევანს უტოვებთ უფალს. თერაპია არ მოქმედებს ქრისტიანული ჩვენს. მარხვა ლოცვა ეს უკვე სასაცილო ვაქცია. კი ფორმალურად მარხულობ. ესე იგი ხორცი არ არის და რძის ნაწარმი, მაგრამ სინამდვილეში ასეთია. გამოიგონეს ხორციც, რძის ნაწარმიც, შრის, ამის რძე, ამისის და არაფრით არ აკლია და ზოგი რამ უფრო გემრიელია ვიდრე სინამდვილეში, ნატურაში როგორც იტყვიან ხოლმე. ვარ მე მარხველი, ვარ მე ქრისტიანი. სასაცილოდ ვიგდებ ქრისტიანობას ამ გზით. ასეთმა ჯობია ისევ ლოცვა კურთხევით მოძღვრის გაიხსნილოს. ოღონდ იცოდეს რომ ეს კურთხევით არის და მორჩილებას ასრულებს. მისი უძლურებიდან გამომდინარე. სინამდვილეში ვინც ძლიერია როგორც ქრისტიანი, მას მარხვა არ ჭირდება. მარხვა თვითმიზანი კი არა რაღაც საჩვენებელი რამ ამ დიეტა. მარხვის შედეგი უნდა იყოს ბნებების დაცხრომა, სიძვის, მრისხანების, ვერცხლის მოყვარების და ასე შემდეგ. და თუ ადამიანში ყველაფერი უკვე დამცხრალია და დამარცხებულიყო ღვთისმადლით, რა თქმა იმას მარხვა. აი პავლე მოციქული ამიტომ ამბობს ერთ-ერთ ეპისტოლეში. მეო შემიძლია ჭამო არ ჭამო არაფერს არ ნიშნავს. მაგრამ თუ ჩემი ძმა დაბრკოლდება, რომელიც უძლურია ჩემგან განსხვავებით,
საუკუნეს პირს არ დავაკარებ ხოლმე. აი თურმე როგორ უნდა გვესმოდეს მარხვა. ეხლაც გახსნილდება თევზი, იმდენაერ თევზს ვიყიდით. რატო ცარიელდება ხოლმე? ხო არის ბაზრები, მაღაზიები, მაგდროს წინა დღეებში. იმდენს დავლევ. მე ვზღუდავთ ხოლმე, ვცდილობ შეგზღუდოთ. აი ამდენი ჭიქაა. აი წმინდა მამა ამას გვასწავლის, მაგრამ პირველი ჭიქის მება შემდეგ ვიღას ახსოვს ეს შენი მამა არჩილი. მოცლილი არა. არა, ბევრი ასე აზროვნებს, ზოგს ახსარებაშიც უთქვამს, რომ მე ვიფიქრე კაცო ადამიანია იქნებ ცდებაო და რატო ხსნილია, ჯანყი ეწყება გულში ჩემ წინააღმდეგ. ზოგი მაგინებს კიდეც. თუ ეკლესია ვიხსნებს ის რატო არ გვაძა? გაიხსნელე, მაგრამ ზომიერება. მარხვა რა არის ის სინამდვილე, საერთოდ მართლმადიდებლოა. ზომიერება. აი ამ ერთი სახელით გამოიხატება ეს. მარხვაში იმარხულეში მოხსნელში გაიხსნილა, მაგრამ ზომაწონა დროდაშამი იცოდე. ქართველებს ძალიან ბრძული ანდაზები აქვთ. ბოლო დროს სურვილის გამიშრება საგანგებოდ მოვიწიო ანდაზები და შევისწავლო. იმდენი სიბრძნეა. აი მაგალითად ერთი მათგანი მარხვას ესადაგება და არა მარტო მარხვას, საერთოდ ზომიერებას. მუცელს აგორებ ხორია, აკორებ ქორია. რატო არ ეს კუჭი რო იზრდება და პატარავდება? შენზე ყოფილა დამოკიდებული ეს. ერთი-ორმა ადამიანმა ჩვენი მრევლიდან გაიკეთა კუჭის ოპერაცია, დაიპატარავა, წონა ქონდა, ჭარბი და ასე შემდეგ და ერთი მათგანი რომ მოვიდა ლოცვა-კურთხეველზე, მე უთხარი ახლა უარს როგორ კეთყვი მეთქი, მაგრამ ვიცოდე რომ თუ მორალურად არ დაამარცხებ გემოთმოყარებას და მოსმურობას ბევრ სითხეებს ვამდა. სასმელს რა პირველ ყოვლისა. აზრი არ აქვს გაიკეთო მეთქი. უბრალოდ დაიჩუტები მეთქი და სულ ეს იქნება. ამ სიტყვით უთხარი. არ დამიჭირა, გაიკეთა. არ დაიჭერო. ის გადამჩენი ასეთებს მომღერო. ისე თქვენ რო გიყურებთ, ალალად ვაგო, აი ჯვარი დამისახეთ, სამლოსობის ხასიათზე ვდგები. სერიოზულად არ გესმით, წმინდა წერილიდან არ გესმით, წმინდა მამიდან, ქრისტე არ არის ავტორიტეტი. ეს გადამრჩენია, იმიტომ რომ უცნაურობით მივიქცევ ყურადღებას და მივაქცევ იმას, რასაც გამოვთქვა. მე ხო ჩემსაც არ გეუბნებით. აი როგორ უნდა გვესმოდეს სალოსობა რა არის პირველ ყოვლისა. მაგრამ ყველას თავისი ნიჭი მისახ მერთმა. ეხლა რომ დავებრალო სალოსობა არც ეს იქნება ბართალი. უბრალოდ თქვენ მაყენებთ ზოგჯერ ამ განწყობილებას, თორე ასეთი ნიჭი კი არა მაქვს. აგერ გაიღიმეთ კიდეც, იმიტომ რომ ტაძარში რო არ ვიდო და ალბათ გაიცინებდით. იხილეთ სულხან საბა ორბელიანის სიცილის სხვადასხვა სახეობს ჩამოთვლის. ხვიხვინი, ჭიხვინი მარტო ცხენებთან არ არის, ადამიანებშიც არის. და ასე შემდეგ. მაგრამ თვითონ ფაქტი რომ მღვდელი ამბიონზე ქადაგებს, არის წირვა, ვართ უმეტესობა ნაზიარები და თქვენ გეცინებათ და მე ამას ვამბობ. ძალიან დამაფიქრებელი რამ არის. კარგით, სხვა დროს ვისაუბროთ ამაზე. მოდით ორიოდე მაგალითი. არ ფიქრობდი, რომ ამდენხანს გამიგრძელდებოდა სიტყვა, ესე თქვენგან გამომდინარე და ჩემი სტილიდან. თავიდან სკოლაში რომ სწავლობდი, პირველ კლასში რომ ვიყავი, მაგალითი მომყავს თვალსაჩინოებისთვის. რა თქმა უნდა, მე ბუნება მეყვარდა და ტყე იყო ჩვენი სახლის უკან, ხვლიკებს დავდებდი, გველებს და მე მოვინანიეთ ჩემ მოძღვართან, მამა ივანესთან, რამდენი ხვლიკი მომიკლია, რამდენი გველი შურნულით მონადილეს მეძახდნენ და ასე შემდეგ. მოკლედ და მინდა გარეთ ვითამაშო. ვიღაც ბიჭები ბურთს დაძდებენ, მათ ის მოსწონთ. მე კიდევ ვზევარ წიგნებთან. აია. თავიდან ესე იგი სწავლობდი ძალიან ზერელეთ. სწავლობდი კი არა. მამა ჩემს შესთავაზა რომ როგორ სწავლობსო კითხა საბატყოფოში მივედით, მამა ავად იყო და როგორ სწავლობს რა? ცი ვერ სწავლობს, არ სწავლობს თუ გონება აქვს დახურული, სხვა რაღაცებზე კი აი გონება აქვს. მოდი გამოვიყვანოთ მაშინ. რატომ კითხა, რატო არ სწავლობთ? ხარ სოფელში მინდა მეთქი. სკოლამდე იქ ვიყავი 2-3 წელი ბიძაჩემთან, იქ ცხოვრობდი თანრე. მე ვცხოვრობდი, მშობლები აქეთ ქალაქში და თუ შეიძლება რომ წავალ მეთქი და მე იქ ვიქნები მეთქი. ჩემი ძროხა მომენატრა მეთქი. ჩემი ბეკეკო და ასე შემდეგ რა, ბავშვი ვიყავი.
მამა ჩემი თითქმის დავითანხმეთ. დედა ჩემი, რა სამოფო კაცო? იქ როგორ უნდა ასავლო, იქ რა დონეა სწავლის და დედა ჩემმა გადამარჩინა ამ გაგებით და დავრჩი ქალაქში. თავიდან რატო ყვები? ვიყავი ზერელე სწავლაში. ერთი თვალი ჩავიხედავდი. ანუ მოყვებოდი, მეხსიერება კარგი მქონდა ზეპირად. ნახევარ საათში არაფერი აღარ მახსოვდა. და ასე შემდეგ. იმიტომ რომ გული მიმიწევდა გარეთ ტყისკენ და ფრინველებისკენ და ასე შემდეგ. და მე დედა ჩემმა იმდენი ქნა, მადლობა იმას. ცოცხალი აღარ არის. იმდენი ქნა რომ შემაყვარა წიგნი და წიგნი რომ შეგიყვარდება, ანუ სხოდნის წყურვილი რომ გაგიჩნდება, იქ აღარ დედიკოს დაჟინება, აღარ პედაგოგის აღარ არის საჭირო. მე პირიქით მოხდა დეჩე მე წადი თეატრში, წადი და რა წიგნებთან ხო არ უნდა იჯდე 24 საათი და ასე შემდეგ. ეხლა აქედან გამომდინარე რომ გლების ნაწილმა მე ვიცი, კერძოდ ვინც არის, ოღონდ არ მithქვია დღემდე რა აზრი აქვს. თუ გინდა ლოცვაში კადნიერება შეინარჩუნო, არა თუ არ განიკითხო, არც კი ამხილო. რომ ჩემზე უთქვამთ, რომ წიგნობა ფარისეველიო. აი ესე იგი, განათლება, მეტნაკლები რა განათლება მე მაქვს კაცმა რომ სხვა, ესეც კი ნაკლად მიმიჩნიეს. რატო? გინდათ გულახდილად თვითონ არიან გამონათლებლები. სულ ეს არის. შურის მეც ამაში ვერაფერს ვერ ხედავ. მე ბევრს კი არ ვკითხულობ. ბევრს კითხულობს ეს დემოკრიტე, როგორც ჰერაკლიტე ეფესელი ამბობდა ფილოსოფოსი, ბნელი ჰერაკლიტე. ბევრს კითხულობს და ლაპარაკობს, ესე იგი დემოკრიტეო, ათეისტი იყო ეს. მე ვლაპარაკობ ღრმად, ამბობს ჰერაკლიტე ეფესელი. შეიძლება ცოტა წაიკითხო და ღრმად შეითვისო. აი არის ლიტერატურა, რომელსაც მე არ კითხულობ შეგნებულად. ინტერესი არ მაქვს. სიღრმეს ვერ ვხედავ. და არიან ისეთი წმინდა მამები, არის ისეთი წიგნები, რომელიც არის უღრმესი. გონების თვალი დამბრმავებია და ეს თავი ამტკიებია, ისეთ სიღრმეები ყო და დამიხურია, რომ მე ეს არ შემიძლია, ამის წვდომა არ შემიძლია. აი ეს სწორედ ასეთი მიზიდავს, რაც ნელად მოსანადირებელია. ბავშვობიდან მაქვს ესეთი ბუნება. ამით რისი ახსნა მინდოდა რომ როდესაც ღვთის სიტყვას ვქადაგებ თუ ჯვრის თაყვანის თემაზე, ჯვრის საიდუმლოებაზე თუ რომელიმე სათნოებაზე ვცდილობ, რაც შეიძლება გამოწვლილვით ვილაპარაკო, თუ რამ შემითვისებია წმინდა წერილიდან თუ წმინდა მამებიდან. მე საუბრის დროს რემინისცენციები იბადება, ასოციაციები და ასე შემდეგ. და აი აქედან ყალიბდება მე ქადაგება. ასე რომ ეხლა მე დაოჯდე და გამოწვლით ვიფიქრო წინას არა უნდა ვთქვა, ესე არ ხდება. იმიტომ რომ თუ ძალიან ესე იგი ზედმიწევნით გაიაზრებ რა გაქვს სათქმელი, საერთოდ ვერ დაინტერესებს ვერავის. სმენელს. აი კარგად ამბობენ მამა ალექსანდრე ელჩანინოვი, ადრეც მიხსენებია, ქადაგების ხელოვნებაზე ლაპარაკობს. მოდელმა უნდა იცოდეს ქადაგებელმა, როგორ დაიწყოს კაფიოთ უნდა იცოდეს, როგორ დაიწყოს ქადაგება. დაახლოებით ბუნდოვნად უნდა იცოდეს, რა თქვა შუაგულში და ასევე კაფიოთ უნდა იცოდეს, როგორ უნდა დაამთავროს. ესეც არ არის ყველაფერი. ვიდრე საქადაგებლად გამოვა, აჩქარებული ნაბიჯით, ან ნერვიულად არ უნდა გამოვიდეს. იმიტომ რომ დაბნეულობები ექნება ქადაგების დროს. 7 წნარად უნდა გამოვიდეს, უფლის ნიში, ანუ ჯვარი პატიოსანი გამოისახოს, თუ აკვირდებით სამგზის ვისახავ, ძველი ქრისტიანები ერთხელ კი არა, სამგზის ისახავენ ჯვარს და მივენდო მე სულიწმინდასა, სანამ არ გამოვალ იქ მე ქრისტეს უხრწნელი ხორცი და სისხლი მივიღე და გარდა მაგისა, როცა ამბიონის წინა ლოცვა იკითხება, ჩემს გულში ამას ხვები არ ისმენენ, ვევედრები ვის სულიწმინდას, ღვთისმშობელ მარიას, მოციქულებს ან დღესასწაულის წმინდანებს, რომ განწმინდონ, განკურნონ, არ დაგიმალავთ. თქვენთვისაც შევევედრები ხოლმე, დღესაც შევევედრო, მათი გონებაც მოამზადე მეთქი, ღვთის სიტყვის მისაღებად, თორე თვითმიზანი კი არის დავდგე და ვილაპარაკო, ასე შემიძლია თქვენს გარეშეც ვილაპარაკო, მეტნაკლებად. დანიშნულების ადგილზე რომ მივიდეს ეს სიტყვა. კარგით, თუ მეტისმეტად არ გადაიღალეთ, რამოდენიმე მაგალითი გამომდინარე იქიდან თუ რა ძალა აქვს პატიოსან ჯვარს. კიდევ ერთხელ ჯვარი, რომელიც იყო დამამცირებელი სიკვდილი, ყველაზე უფრო დამამცირებელი, ქრისტე როცა მოვიდა დედამიწაზე, გახდა ყველაზე პატიოსანი და შეიძინა ცხოველს ყოფილი ძალა. როგორც კორნების
და სასწაულების თვალსაზრისით ესეთ ეშმაკთა ბუნების მიმართ. ორიოდე კვირის წინ, ესე იგი, ღვთისმშობლის ხატთან დაუჯდომელი როცა დავასრულეთ, სიტყვა ვთქვით და მათ შორის მოვიყვან ეს მაგალითი, რომელიც ამჯერადაც მინდა გავაღრმავო. თუ რა ძალა აქვს ჯვარს. ადრე შუა საუკუნეებში, მეოთხე საუკუნეში ცხოვრობდა ასეთი წმინდა მამა, დასავლეთის ეკლესიის წმინდანი და ჩვენი წმინდანიც არის, რომ მაშინ მართლმადიდებლები იყვნენ დასავლეთში, რომლის როგორც აღმოსავლეთში დასავლეთი იყო მართლმადიდებლური ბენედიქტე, რომელიც წმინდა და განკრძალულ ცხოვრებას ეწეოდა, ამიტომ ერთ-ერთი დიდი სავანის ძმებმა საწმო გადაწყვიტა, რომ მიეწვიათ მონასტერში და მათი წინამძღვარი ყოფილიყო, მათი იღუმენი და მას ეხემძღვანელად ცხონების გზაზე. ბენედიქტეს ეს არ სურდა. იგი ეძებდა განდეგილ ცხოვრებას. ჭრეტელი მამა იყო. მაგრამ ისეთი დაჟინებითა და გულის ხოდრენ ბოლოს უარი ვეღარ უთხრა და გაყვამა. მაგრამ როგორიც თვითონ იყო, ისე მოაწყო მონასტერის. და როგორი იყო? კაცრი ასკეტი იყო. მარხვაც, ლოცვაც, ტრაპეზი, ყველაფერი აი ამ ნიშნით იყო აგებული, მოწყობილი მონასტერში. ერთი თვე გავიდა, ორი თვე გავიდა და ძმებში გაჩნდა ძერ ერთში, მერე მეორეში, მერე ერთად შეიტყვნენ, გაჩნდა უკმაყოფილება, რომ რა გვინდოდა ასეთი წინამძღვარი. რა არის პურს არ გვაჭმევს, არ გვასმევს, ღვინო ვერ დაგვილებია და როგორც ხდება ხოლმე რა. ბოლოს იქამდე მივიდა საქმე და არ დაგავიწყეთ, რომ ქრისტიანები ერქვათ იმათ და ბერები იყვნენ, აკვეცილები, აღთქმა ქონდათ ღმერთთან დადებულები. ბოლოს გადაწყვიტეს მოეშორებინათ კერძოდ საწამლავი ჩაესხათ მისთვის ღვინის ჭურჭელში. გააკეთეს კიდეც. და აი როცა ტრაპეზი იყო, მიიტანეს და უჩუმრად დაუდგეს ბენედიქტეს. ბენედიქტეს ჰქონდა გულისხმის ყოფა, მადლი. და ბერებს ყველას მოუხმო. ლოცვა თქვენ შეულებრივ ტრაპეზობის წინ, საუფლო ლოცვა და ღვთისმშობლის. შემდეგ აიღო მაინც და მაინც ეს ჭურჭელი და სამჯერ გადასახა სამების სახელზე ჯვრისნიში, სახელითა მამისაითა, დაძისაითა და სულისა წმინდისაითა. ამენ. როგორც კი თქვა, ამენ, ჭურჭელი გასკდა. და მაშინ უთხრა ბერებს, რაც ჰქონდა ჩაფიქრებული, რომ შხამი იყო, დაავარდნენ ბერები, პატიებას თხოვეს და ევედრებოდნენ, ემუდარებოდნენ, რომ სამუდამოდ დარჩენილი იყო მათთან. მაგრამ ბენედიქტე არ მოისურვა მათთან დარჩენა. ისე როგორც ჩვენმა მამა დავითმა გონებაში გამკრა, ქაშვეთში რომ დასამეს ცილი. ქაშვეთი რატო ქვია? ქვაშვიო. ერთ-ერთი მეძავ დედაგა ჭედლისგან იყო ფეხმძიმედ და მამა დავითს დააბრალეს, რომელიც თავის იმ თიდან დღეს მამა დავითი რო ქვია, ეშვებოდა ხოლმე თავისი გამოქვაბულიდან წირვალოცვის მოსასმენად და საზიარებლად. და ცილი რომ დასამეს, ხალხს კი ძალიან უყვარდა აქამდე, მაგრამ აი რაღაც ნაწილი იყო უკმაყოფილო, როგორც თვით მამა დავითით, მან დატოვა. რომელი მამა დავითით? რომელსაც იერუსალიმიდან მოქონდა მთელი წმინდა მიწის მადლი, რამხელა წმინდანი უნდა იყო. აი ასეთები ვართ მანკიერი და ცოდვილი ადამიანები. ჩვენ არც მამა დავითი გვინდა, არც წმინდა ბენედიქტე და რაღა შორს დავიდეთ, თავად ქრისტეს არ ვიგუეთ და ჯვარს ვაცვით. ყველაზე დამამცირებელი და შეურაცხყოფელი სიკვდილით მოვკალით. ასეთია ცოდვით დაცემული ადამიანის ბუნება. არის ასეთი წმინდა მღვდელმოწამე ეპისკოპოსი ნიკონი. ეს არის ადრეული შუა საუკუნეები, ჯერ კიდევ ოფიციალური არ არის ქრისტიანობა არც რომის იმპერიაში და ერთ-ერთი ეს ნიკონი მხედარი ახალგაზრდა ჯარში მიდის, გაიწვიეს სამხედროში და დედა მას აძლევდა დარიგებებს და პირველ ყოვლისა ქრისტიანი იყო დედამისი, ფარული ქრისტიანი, რომ ჯვრისნიში უნდა ატარო, ჯვარი უნდა გწამდეს, უფალი ჯვარს უნდა, ასე თავის ენაზე, დაბიურ ენაზე უხსნის, რომ ჯვარს დიდი ძალა აქვს. თუ განსასწრელში ჩავარდები, პირჯვარი გამოისახე და ღმერთი დაგეხსნის. გამოხდა ხანი, აი ერთ-ერთი ძლიერი შეტაკება არის, ესე იგი სამყარო სასიცოცხლე როგორც იტყოდნენ და მოყვა ალყაში. მხედრებმა მოაქციეს, მტრის მხედრებმა მოაქციეს ალყაში. და უკვე აშკარაა, რომ მოკლავენ მას, ზლებენ. უკანასკნელ წამის ყოფაში გაუელვა დედის სიტყვა, ჯვარს დიდი ძალა აქვს. ადგა და მხნედ გადაისახა. პირჯვარი ამითაც გააოცა, ისინი წარმართები იყვნენ და გულში შესთხოვა ღმერთს. შემეწიე, ცოცხალი დამაბრუნე
ქრისტიანი გავხდე, მეც ვერც მოასწრებ და რამდენიმე სიტყვა თქვა, 2-3 სიტყვა. ისეთი ძალა იგრძნო, ესე იგი სამსონივით ამოხოცა ყველანი, გაიქცნენ, გაურბოდნენ. ღვთისმადლით ცოცხალი დაბრუნდა, გაქრისტიანდა და ისეთი მოშორნეობა გამოიჩინა ჩვენ სარწმუნოებაში, რომ მღვდელმთავრადაც კი დაასხეს ხელი და ესეც არ იყო ყველაფერი. ბოლოს აღასრულა ყველაზე დიდი მცნება ქრისტესი, სულითვისი დასდვა, ანუ მოწამეობით დაამოწმა სიყვარული ქრისტესი, მღვდელმოწამეა. არის ესეთი ღირსი მამა, რუსი წმინდანი, ხო შეიძლება რუსი წმინდანიდან მოვიტანო მაგალითი. ფსევდოლიბერალებს ვეკითხება. ესე იგი კირილე ბელოზერელი, რომელიც ესე იგი სავანის წინამძღვარი იყო ბელოზერში და გაჩნდა ერთხელაც დაუდევრობით თუ რის გამო არ არის ცნობილი ხანძარი, რომელიც თან მოიმატებს და თითქმის მთელი სავანეს დაწვით ემუქრება. რამდენს არ ლამობენ, ბერები ვერაფრით ვერ აქრობენ. ბოლოს ადგა ეს წინამძღვარი, წმინდა კირილე, აიღო ჯვარი და წავიდა ცეცხლისკენ. ეს რომ ერთ-ერთმა ერისკაცმა დაინახა, რომელიც ვითომ მორწმუნე იყო და ვითომ მოსალოცად იყო ჩასული, საცაცილოდ აიგდო წმინდა კირილე. წმინდა კირილე ლოცვა ხო ხანძრის წინაშე, პირდაღებული ხანძრის, ეს ჯვარი გადასახა სამების სახელზე სამგზის და ხანძარი ჩაქრა. შეუძლებელია მამაო. მოდი სხვა მაგალითს გეტყვით, უფრო თანამედროვე. პაპას რო ეძახდნენ, მესხი პაპა რო იყო, გახსოვთ, მესხეთში რო იყო. ვარძიასთან. სიტყვა რომ მოვიდა და ესე იგი ვენახების განადგურებით ემუქრებოდა. და ამან ღვთისმშობლის ხატი გამოიყვანა, პირჯვარი გადაიწერა, გადასწერა თავის მამულს, ვენახს და შევიდა და დადიოდა და გალობდა, უგალობდა ღვთისმშობელს. ყველგან სიტყვა მოვიდა, გაანადგურა ვენახები. ერთი სიტყვა რა არის? არ ჩამოვარდნილა იმის ვენახში. ეს კადრებია გადაღებული, მე მგონი ბევრმა თქვენთაგანმა არ არის ეს სასწაული. თუ შეიძლება რომელიღაც გლეხი პაპასთან მოხდეს სასწაული, წმინდა მამასთან რატომ არ შეიძლება მოხდეს? უნდა გეკითხები. მე მეცაც გეტყვით. ესე იგი ყოთელიაში ვართ, ჯავახეთში. მთხოვა მეუფე სერაფიმემ, მართალია იმ ეპარქიას არ მე მთხოვა პირადად და კურთხევა ავიღე პატრიარქისგან, რომ ჩავსულიყავი და შენ ხარ ვენახის ხატი, რომელიც შევწირე იქ, ჩემი პირადი ზუსტი ასლია ამ ხატის. შევწირე იქ და დღეს არის ესე იგი დასვენებული ტაძარში. და ყოთელიაში წავასვენეთ იმ ღამით მეუფის ლოცვა კურთხევით, წუხცისხარი უნდა ჩავატაროთ და მეორე დღეს ჩამოვა და წირვა ჩვენთან ერთად ჩაატარებს და ეს ხატი უნდა შემოვატაროთ სოფელ ყოთელიას. ქართული მიწებია, ძირითადში სომხები ცხოვრობენ, თითოროლა ქართული სოფელია და ისინიც გამორბიან აქეთ. მე გვიგოს რატომ დავყარგეთ ჯავახეთი? იმიტომ რომ ქართული სული დაგარგა, რატომ დავყარგეთ აფხაზეთი? ქართული სული რუსდებოდით, მოკლედ გეტყვით. და შორს იყავით სალოცავში თუ მიდიოდით, თქვენთვის ცნობილ სალოცავებში, აი მეგრელები რო დადიან იქ ხშირად. მხოლოდ ერთმანეთის გადასაცემად, ხატზე და დასაწყევლად. იმიტომ დაიკარგა აფხაზეთი. სამაჩაბლოც ესე. ოსები, სად იყვნენ ოსები? წაიკითხეთ ლიტერატურა, ისტორია. გასული საუკუნის 20-იან წლებში იყო 5-6 ოჯახი ოსების. და დღეს იმას ოსეთი ქვია. სად არიან ქართველები? ყველაფერს რომ ვეგუებით, ეს იმის ბრალია ჩვენი გულგრილობის. აღარ მინდა ამაზე სიტყვა გავაგზავნო, მოკლედ ყოთელიაში მივბრუნდეთ, მართალია არ გინდათ. თქვენ ხომ სულ დედაქალაქში გინდათ ყოფნა ამ ბათუმში, ამ ქუთეიში, ან ზღვაზე და ან არ ვიცი, გუდაურში. ნება მიბოძეთ, წაგიწვეთ ყოთელიისკენ. მიგდებულ მიტოვებულისგან, ქართველებისგან. იმ ღამეს ლოცვა რო უნდა დავაყენოთ, მოვარდნენ მილიციელები, მაშინ ჯერ მილიცია ერქვათ და ღრიალით და ღრიანცელით დაიწყეს ყვირილი და რაკე მე ნახეს უპირატესი ვარ, მე დამეწყეს ჩხუბი იქ. რატომ მოხვედიო, რისთვის მოხვედიო? იქ ვნახე ყველა ესენი ეროვნებით იყვნენ სომხები. ერთი ქართველი იყო და იმ ქართველს პირში უთხარი ყველა წინაშე. შენ ყველაზე უფრო საზარელი ადამიანი ხარ, რატო გაუგონე? იმიტომ რომ შენ ქართველი ხარ და სომხურ საქმეს აკეთებ საქართველოში. აი მაგიტომ სულ ცოტა მეთქი. პირში გეტყვი მეთქი და მე გაიპარა ჩუმად, ცოტა ხნის მერე. შერცხვა. კიდევ კარგი რომ სიცხლის ზღვა კიდე დარჩენია. ამას ვიზამთ, იმას ვიზამთ. ეხლა ჩხუბით ვარ გავუვიდეთ, მე მოვიდა სხვა მილიციელი და ყურში მეუბნა, მამაო, ლიმონკაში მოგიგდებენ, საშიშია, თავზე ხელაღებული ხალხია, ჩვენ გარდა იქ არიან კიდევ რაღაც ბაევიკები. მე ვუთხარი, თუ ღმერთი დაუშვებს,
მე აქ პატრიარქის კურთხევით ვარ ჩამოსული და მეუფის მეთქი. თუ ღმერთი დაუშვებს, ეს ასეც იქნება, სადაც არ უნდა გავიქცე, ყველგან მომწდება სახრალი ხელი. თუ ღმერთი დაუშვებს და თუ არ დაუშვებს, რამდენიც გინდა იყიფეთ მეთქი გულახდილად გეტყვით რა. ეს არის საქართველო, მე ვარ ქართველი, მაქვს ლოცვა კურთხევა და აუცილებლად ვილოცებ და ხვალ წირავთ მეთქი ღვთისმადლით. ბევრი იყეფეს თუ ცოტა იყეფეს, წავიდნენ იქიდან. ხალხი ძალიან ბევრი მოვიდა ერთმანეთს ხო გადასცემენ ამ საუბარსაც ყველაფერს და გაივსო პატარა ბაზილიკური ტაძარი და ზოგი გარეთ იდგა და დილით მოვიდა მეუფე შეიმოსა წირვა ჩავატარე და ეხლა უკან მოდე შემოვატარეთ სოფელს ყოთელიას შენ ხარ ვენახის ღვთისმშობლის ხატი შემოვატარეთ და უკან მოვდივარ და მეუფის მანქანაში რომელიც წინ მიგვიწვის დაასვენეს ეს ხატი და შემდეგ მოდის სხვა მანქანები ერთ მათგანში მე ვზივარ და ესე იგი რო გამოვედით სოფლიდან და გავიარეთ სადღაც 3-4 კილომეტრი გადავხედე კაცო, გადათეთრებულია ზაფხულია, გადათეთრებულია მინდვრები და ვერ მივხვდი და მეუფეს გაუჩერებია, გადასულა უყურებს ამას და პირჯვარს იწევს და მეძახის, მოდი მამარს, მოდი რა მეთქვი, მკითხე მივედი მეუფეო, ხო აი ხედე, შეხედეო, მე მეკონა ჭარხალი ამოიღეს მეთქი თეთრი, რის ჭარხალი, რა ჭარხალი, მუშტის ხელა სიტყვა მოვიდაო. ხო ვაგდებთენო აქედან მარტო ყოთელიაში არ იყო სიტყვა თუ დასეტყვილი იყო ეს სომხური სოფლები გარშემო ეხლა მივხვდიო მეუფემ თქვა რატომ აქვს ამ ხატს რომ შემოწირა ასეთი მკაცრი გამომეტყველება თუ ორიგინალს თბილი გამომეტყველება აქვს იმ ხატზე მკაცრი გამომეტყველება აქვს ისოუზა ეხლა მივხვდი რატომ აქვს მკაცრი თუ ჭკუაზე არ მოვლენ მეთქი მეუფეო კიდევ ბევრი დაესეტყოთ მეთქი სხვა მაგალითს ეხლა ამ ეროვნების ის კი არა აქვს პრეტენზიები რა ეხლა თავიანთი ვალუტა მოითხოვეს, ავტონომია ეს მოითხოვეს, ის მოითხოვეს. მადლობა თქვი ჩვენ მიწაზე იბადები ისდებით გიყვარდეს როგორც სამშობლო. აი ესე. ერთ-ერთი წირვაა, მოდი. გავყადნიერდები და ამასაც მოგიყვებით. ერთ-ერთი წირვიდან მაშინ მარტო ვიყავი და 10-ჯერ მეტი მყავდა მრევლი, ვიდრე დღეს ყველას აკვამ მღვდლებს. გადაღლილი გამოვდივარ, მივდივარ ქვევით, მაშინ ერთი ტაძარი იყო და იქ 2-3 მორწმუნე დგას და თავდახრილები, ჩვენი მრევლი. დავლოცი, რა მეთქი, რა დაღონებულები ხართ მეთქი და შენდობა მინდა გთხოვოთ და რატომ მეთქი? აი აქო, თქვენ რო წირავდითო, ჩვენ წირვაზე ვართ, ეზოში იდგათ ხალხი რა, იმდენი იყო. თქვენ რო წირავდითო, აქ 2-3 სომეხი ეროვნების ადამიანი იყო და საფლავზე იყვნენ მოსული. რომ მოეკიდათო, მე დაიწყეს გინებაო. ამ ეკლესიის, აქაური სამღვდელოების, მრევლის საქართველოს ერთი ყოფილა მოსკოვიდან ჩამოსული და ასე შემდეგ და ჩვენ მივედით უთხარი არ გეკადრება არ წყნარად უთხრის როგორც მორწმუნეებმა დაამშვიდე არ შეიძლება და სხვა და ამათაც შემოვაგინეს აკრენ და ერთი მაგრად სემეს რა ორმა კაცმა სემა 4 თუ 5 და რო გამოვედი რომ ეს თავი დახარეს და შენდობას ვითხოვთო რომ რაზე მეთქი და რომ მომიყვნენ უთხარი კიდევ ბევრი ეგეთი თავხედი გეცემოთ მეთქი და წავიდა გაუკვირდათ დიახ ივანე ოქროპირიამოს, ვინ არის უბადრუკი არჩილი, ივანე ოქროპირიამოს, თუ ღმერთს გიგინებენ, სახეში შემოცხელა. მამა არჩილი, ნახეთ რა ისკენ მოუწოდებს ხალხს. ყველა ჩვენმა მტერმა იცოდეს, სიტყვითაც გამხეთ, თქვენთვისაც ვილოცეთ. და თუ საჭირო გახდება, სახეში შემოგილაწუნებთ. კარგად იცოდეთ ეს ყველა. მე მოგიყვან წმინდანებს, ეპისკოპოსებს და მღვდლებს, מחვილით ხელშიც რომ მიბრძოდნენ საქართველოს დასაცავად. ესე იგი, მადლობის მაგიერია შედალოცვილო, დაიბადე, გაიზარდე, უნდა გიყვარდეს როგორც შენი სამშობლო და ლანძღავ დააგინებ. ერს რომელმაც შეგიფარა. გინდა მოგიყვე როგორ მოხდი საქართველოში. ჯერი დვანის კრებასე მერვე საუკუნეში როცა სომხებმა უარყვეს მართლმადიდებლობა და მიიღეს მონოფიზიტობა შახისგან ბირებულებმა ცეცხლთაყვანისმცემელისაგან და სომხების მოუწოდეს ყველას რომ უარი ყოთ სომხების მნიშვნელოვანმა ნაწილმა უარი თქვა და მამაპაპის სარწმუნოებას არ უღალატეს ზოგი იქვე ამოხოცეს ზოგი თავი შემოაფარა ტაოკლარჯეთ საქართველო იყო ეს კახეთში რო არიან ამდენი და რატო არიან მეორე შემთხვევა არის ესეთი გასული საუკუნის 10-იან წლებში ხატისოვი იყო ეროვნების სომეხი ქალაქის თავი თბილისის ხო და იმდენი მოახერხა ვირეშმაკობით გააცურა მოატყვა მეფის ნაცვალი სინამდვილეში რა იყო თურქები ხოცავდნენ იქ სომხებს და ადგა და გადმოასახლებინა სულ სხვა მიზეზი უთხრა გადმოასახლებინა ჯავახეთში და ესის შემდეგ
ვირჯორებით არიან გადმოყვანილები და გადარჩენილები. ქართველებიც იღებდნენ მონაწილეობას, უბრალოდ ადამიანურად შეეცოდათ და ხელი მოუმართეს, რომ გადმოსულიო თავისთვის ეშველად. როგორ შემოგვიბრუნეს? გინდა გაგახსენოთ. თუნდაც აი 20-25 წლის წინ რას ამბობდნენ? ჩვენ გვინდა ავტონომია, ჯავახის ტანია ესა, ჩვენი ფული უნდა გქონდეს, ჩვენი ეს, ჩვენი ის. მე შემდეგ ეტაპი რა იქნებოდა? სომხეთს მიუერთებდნენ. და ასე შემდეგ. ამიტომ მე სავსებით ვიზიარებ კიდევ ერთხელ ფსევდოლიბერალებს ბოდის სუხტი რუსი წმინდა მამის ფილარეტ მოსკოველის დევის. გიყვარდეს მტერი შენი პირადი მტერი, აი მე ჩემი მიყვარს. გიყვარდეს მტერი შენი. ებრძოდეს სამშობლოს მტრებს და გძულდეს ქრისტეს მტრები, წვალებლები. რა საყვარელი ეგენი არიან, აი გეკითხები თქვენ. ну რა თქმა უნდა ახლა ჩვენ საბრძოლოებაში არის ნაწილი რომელიც იტყვის რომ ცირა მამა არჩევ ძალიან თავს გაუვიდა არასულიერი ადამიანია დაბალი დონის არის რეებს ლაპარაკობს მე იმას ვლაპარაკობ რასაც უფალი მისი მოციქულები წმინდანები და ჩემი დიდი წინაპრები ლაპარაკობდნენ პავლე მოციქული ებედრებოდა ისე უყვარდა თავისი ერისშვილები ებრაელები რომ შენი მოციქული ჯოჯოხეთში წარწმიდე და ესენი აცხოვნეო ბასილი დიდი რას წერდა მეფეს რომელმაც მის მოსახლეობას ქართველი იყო კაბადუკიელ ქართველს დაუმძიმა გადასახადების სპილენძის საბადოები იყო ამით არსებობდა სულთმოვლობდა ის ხალხი როცა დედაქალაქი გაუყვეს შუაზე კესარია რომლის მთავარ ეპისკოპოსიც იყო ბასილი და ტიანი დაუარსეს უმნიშვნელო ქალაქი აქცეს მეორე დედაქალაქს რომ გათიშე და იბატონე დაესუსტებინათ ბასილი მიემხრო ამ ხელისუფლებას არა მან მეფეს თხოვა რომ დაენდო და გადასახადები დაეწია ისე რომ ხალხს სული მოეთქვა და ეცხოვრა აი როგორები არიან წმინდა როგორ უყვარდა თავი ჩაიგდო ერთმას და მეორემაც განსასწრებში თავისი ერისშვილებისთვის ჩვენ რატომ არ უნდა გვიყვარდეს ბოლოს და ბოლოს პავლე მოციქული არ ამბობს მობაძავ ჩემ და იყვენით ვითარცა მე ქრისტესი როგორც მე ვბაძავ ქრისტეს ისე თქვენ რაღა პავლე მოვიყვანო და ბასილი მაგალითად ქრისტემ სულითვისი დასდვა პირველ ყოვლისა ისრაელიანებისთვის იაკობის სახლისთვის და მერე ყველასთვის ვინც მიიქცევა უფლისკენ გავსი მაგალითი ეპისკოპოს იულიანეზე მოწამლაუდო და სახური მოისყიდეს და იქა ჯვრის ნიში და ასე შემდეგ მოკლედ არ მოხდა ისი მოწამლა და არათუ გადარჩა სინარულში ჩავარდა და შენდობაც მიიღეს ეპისკოპოსისგან. იყო ძალიან ლმობიერი ადამიანი, გულის შემოსვლიანი და თავდაბალი. აი როგორ ძრწიან ეშმაკები ჯვრის ნიშზე. ერთხელ წმინდა იოანე ოქრობირი ჩვენგან თავში ხსენებული წირვას ატარებდა. მოულოდნელად შუა წირვასი საზარელი ხმით დაიწყო ყვირილი ერთმა თქვენ შესწრები ხართ ეშმაკეულის ყვირილს. ძვალსა და რბილში გატანს გზარავს ქართული სიტყვით რო გამოვხატო შეზარა მთელ მრევლს თან იმდენად მოულოდნელად დაიწყო ყვირილი მიმართული ქონდათ უფლისკენ ღვთის სიტყვებისკენ საგალობლებისკენ და უცბად საზარელი გამჭოლი ყვირილი დაიწყო ვერავინ და ვერაფერი მე თქვენიც რო არაბუნებრივი ძალა ეძლებათ ვერავინ ვერ დაიმორჩილა მამაკაცთა ჯგუფმაც კი ვერ დაიმორჩილა იოანე ოქრობირი გამოვიდა ეშმაკეულთან ჯვარი გადასახადა უთხრა ვის მასში ყვიროდა ეშმაკს უფალმა დაგიშალოს დაწყნარდა დამშვიდა და წავიდა ტაძრიდან ასე განწმიდა განყურნა და თავისი ერით ეხლა შედარებას გავაკეთებ რა თქმა უნდა გამაქილიკებენ ჩვენ დამემტრულად განწყობილები ახლა თავს ადრესო ოქროპირის მამებს რა თქმა უნდა ჩემი მიბაძვის მაგალითები ისინი არის დავიმოწმებ მეუფეიოს მიტროპოლიტიოს რომელიც ჩემთან ამობდა უწინ აღსარებით ჩემი სულიერი შვილი იყო მოკლედ ვართ აჭარაში პატრიარქის კურთხევით ქადაგებთ და ვნათლავთ მუსულმანური გარემოა მოგეხსენება და ერთ-ერთ სოფელში რომ შევედით და ესე დაახლოებით 10-15 ადამიანი იქნება ვესაუბრებით და მათ სურვილი გამოთქვეს საბოლოო და რომ მონათლულიყვნენ. აი მომზადება დაიწყე წყარო იყო იქ და ასე შემდეგ და ამ დროს მოვიდა ერთი ქართველი აჭარელი. ახვანი ტანადი მაღალი ახალგაზრდა კაცი იყო და რომ კითხა იქ თავის ნაცნობებს იმ სოფლიდანვე იყო. რასაკეთებ თუ აქ ესენი ვინ არიან რა უნდა თუ დაიწყო გინება.
ლანძღვა გინება მეუფე იობი შემი ჯულის ამის ქართველი აი რას ნიშნავს სარწმუნება როგორც ლის ადამიანს ცნობიერება აქვს თურქული და გენეტიკა აქვს ქართული რადგან ასეთი გენეტიკა გეკითხებში თან იყო ნასვამი სოფლელმა ხან ერთმა უთხრა ხან კაცმა ხან ქალმა ხან ორმას არა დაარწნარდება და ამ დროს შეიძლება სულ ჩაიშალოს ეს ნათლობა და არ დაგიმალავ ღმერთს ხოვე გულში უფალო დააწყნარე მეთქი და გასმიდე მე შევბრუნდი მოდი მეთქი შენ აქ დაუძახე გაუკვირდა რომ ეს დანდაბალი ვარ ის იმხელა და ასე შემდეგ და მოდი შენ მეთქი აქა და მოვიდა ეს თავიდან გაბედული ნაბიჯებით ახლოს რომ მოვიდა აი ახლა გაძლევ კურთხევას წადი აქედან არ გნახო მოსული თუ არ გინდა გახდე ქრისტიანი არავნო ამათ მეთქი არაფერი სამჯერ ჯვარი გადავსახე მოტყდა მხრებში თავი ჩაქენდრა მოკიდეს ხელები და თავის სოფლელებმა წაიყვანეს სახლში ყველამ ამოიძახა თვითონ აჭარლება ეს რა მოხდაო მე უფე იომა სხვა შორის აჭარაში არაერთი სასაული მოხდა აი ერთსაც ვიტყვი მე უფე იობი ამის მოწმე იყო ერთად დავდიოდით ყველგან ჭოროხის პირას ვართ კარავი დავდგით ღამე იქნა გაგვეთია ბევრი არასტუმართ მოყვარულობას იჩენდა და ასე შემდეგ რომ მუსულმანები იყვნენ და სხვა ტრულად ვიყურებდნენ და აი ტრაპეზი უნდა ვჭამოთ ვახშამი და მოვიდა ერთ-ერთი აჭარელი და თან როგორ იყო მაშინ თუ გახსოვთ საზღვრისპირა ის მხარე რო იყო ვინ ახარ საიდან მოხვედით დაკითხვები დაგვიწყო რა ნუ ბოლოს აღმოჩნდა რომ იქავრი კოლმევროების თავმჯდომარეა და მისი მოვალეობა რომ იცოდეს ვინ მოვიდა რატომ მოვიდა თან რო ნახა შესამოშლები და ეხლა უნდა ვივახშო ღვთის სიტყვას ხარ პატრიარქის კურთხევით და ნათლად ვისაც სურვილი აქვს მეთქი და ეხლა უნდა ვივახშო ვილოცოთ მეთქი და შენ რა კი მუსლიმი ხარ დაჯერებული გვერდზე დადექი მეთქი არა მაქვს უფლება შენთან ერთად მოცვისა მეთქი და გუნდიც ყავდა თან წაყვანილი ჩვენ ეს გუნდის წევრები დღეს ყველა მგლები არიან და ესე იგი მამაო ჩვენოს გალობა დაიწყეს ეხლა წარმოიდგინეთ თქვენა რომ ღამდებოდა უკვე აი უკვე ერთი წამი და ბინდი ჩამოწვებოდა როგორც კი გალობა დავიწყე მოულოდნელად აღმოსავლეთი განათდა ზე არ იყო ზე კი არ გამოჩნდა განათდა მე ესე მეწამული მოედო თეთრი ფერები და ასე შემდეგ და ვიდრე არ მორჩა გალობა მამაო ჩვენოს და ღვთისმშობელო ქალწულო ტრაპეზისი მანამდე ეს სურათი იყო და როგორც კი ასამაღლებელი ვთქვი მე უფე იობი მაშინ მღვდელმონაზონე იყო და მე დეკანოზი უპირატესი როგორც კი ვთქვი ასამაღლებელი მოულოდნელად დაღამდა კუნაპეტი ღამით ამ კაცმა რო უყურე მოგვეჭრდა მამაო ეს რა მოხდა მამაო დამიძახა აქამდე ბატონოს მეძახდა და თქვენ და ასე შემდეგ ხოდა ეს რა მოხდა ეს შენ დასარწმუნებლად მოხდა მეთქი მანამდე ველაპარაკე სარწმუნოებასე და ხიხი ხახათი ესაუბრებოდა რა აგდებულად მოვაგონე მათი ისტორიას აი სულთმოფენობას 10000 მოწამე აჭარელის ხსენებაა მეთქი თურქებმა რომ ამოხოცეს და შენი დამპყრობლების ჟული და ცნობიერება გაქვს მეთქი შენ და შენნაირებს მეთქი არაფერმა არ გაშრა აი ეს სასწაული შენ გჭირდებოდა ეს არც მამა იობს გჭირდებოდა არც მე გჭირდებოდა და არც ჩვენ მრევლს ჩვენ მორწმუნეები ვართ მეთქი შენთვის მოხდა მეთქი ძალიან გთხოვთ რომ არ დაიწყოთ ვახშამი ძალიან გთხოვთ ისეთი გულით ხო კარგი თუმცა მშივრები ვიყავით ფეხი დავდიოდით ძირითადში და კარგით მეთქი წავიდა და ორი დიდი შეკვრა საჭმელი მოიტანა მადლიერების ნიშნად და თქვა რომ მე ადრე თუ გვიან აუცილებლად მოვინათლებით მე უკვე აღიარა ქრისტე და ასეთი რამ თქვა დავეშვით გვერდზე და ერთად ვიტრაპეზით ესეც ჯვრის ნიშია ესეც ღვთის მადლია რა თქმა უნდა ხევანდელი ბევრი მაგალითი მინდოდა კიდე მომეყვანა მაგრამ სიტყვა რომ გაგრძელდა აღარ მინდა გადაგყალოთ ამით დავასრულებ და შეგახსენებთ რომ დღეს დლის ხელიდან არ იქნება თქვევა ჯვრის არამედ ტიპიკონის და მიხედვით სამღვდელოებაც და მრევლიც შუა ტაძარში დასვენებულ ჯვარს ემთხვევა წინამძღვრის ხელით დაგირიგდება ცეფისკვერია და ერთი რამ მინდა კიდე თქვა ისე ღვთისმშობელ მარიამის ხატებთან დაკავშირებით ესე იგი მომავალ ოთხშაბათს წესით ცხოველს ყოფილ ვენახის ხატთან ეკუთვნოდა დაუჯდომელი მაგრამ რა კი ერთი კვირის დღეისწორს იკურთხა და მოსვენდა ხატი ბარძიმის შეუსველი მემთვალეთა კურნალი და დასვენდა უკვე მამა გაბრიელის ტაძარში
ამიტომ შემდგომ 4 შაბათს პირველი დაუჯდომელი ამ ხატთან იქნება ბარძიმის შეუსმელთან. ეხლა იწერება ხატი, დარჩა ფაქტიურად ფერების ჩასხმა, ასე ვთქვათ, 3 სიხარული ქვია ღვთისმშობლის ამ ხატს. ეს ჩვენმა მრევლმა მარინე შალამბერიძემ სთხოვა და ჩვენი კახა ხატწერი უწერს, მე გავაჩერე, იმიტომ რომ ბევრი ხატები იყო ღვთისმშობლის დასახატი, ჩვენი კურთხევით, შემოგჩივლა, ასე ვთქვათ, რომ თუ შეიძლება დავამთავრო და აი რაკი ღვთისმშობლის ხატების ციკლია და ამ ხატს კითხე, შენთვის ხატავ მეთქი, არა ტაძარში უნდა შემოვწირო, აი ეს ხატი ახლა დასრულდება, ფიქრობ მალევე და დღეს თუ არა ხვალე დავიწყებ მისი დაუჯდომელის მოვიპოვე უკვე დაუჯდომელის თარგმნასაც და პარალელურად დაუჯდომელის გამოვა. გარდა მაგისა, ესე იგი გამოვიდა 2 დაუჯდომელი, მათ შორის ბარძიმის შეუსმელის, გრიგოლ ღვთისმეტყველის 4 სიტყვა. ასევე მზადდება დასაბეჭდად კორექტირება, უკეთება ისეთ ხატებს, როგორიც არის წარწმეტულთა მოძიება, კარდიოტისა, გულის მკურნალია პირველ ყოვლისა, ნუნტირმე დედაო, მე მხოლოი ვარ შენთანა, ღირს არს ყოველთა მწუხარეთა სიხარული, შვება ნუგეშინის სემელი და ერთი დაუჯდომელი დავიწყეთ კიდევ, ეს არის ცხოვრების მომცემელი წყარო, ღვთისმშობლის ხატი არის, ნახევარზე მეტი ვთარგმნეთ, დასრულდება უახლოეს წლებში და დაიწყება ის ხატი, რომელიც გითხარით, 3 სიხარულისა. გარდა მაგისა, ეს ჩემთვის ერთგვარი სასწაულის ტოლფასი არის, ჩვენ 1-2 ქადაგებაში ვახსენებთ, რომ ეს ციკლი ხატების იხატება, დაუჯდომლები პარალელურად ითარგმნება და იბეჭდება და მრევლმა შემოსწირა თანხა და ეხლა არათუ მრევლმა ბოლო დროს. ახლა რომ თქვა, აი ზედა მოსვლა კი არ არის, მაგრამ საკმაოდ ბევრი ადამიანი მოვიდა სურვილი გამოთქვა ამა თუ ხატის დაწერაში თუ დაუჯდომლის დაბეჭდაში მიიღოს მონაწილეობა, აი დილასაც გადმოვსეს ოქროულობა მაგნისნით ამ ხატთან. ყოველთა დედოფალი რომელიც უკვე დაიწერა მეუღლესთვის შემოსწირა, რომელიც ამერიკაშია, სიმსივნე აღმოაჩნდა და უკავშირებს ამ ხატს ყოველთა დედოფალი. ესევე აი ამ დღეებში გულშინ წინ მოვიდნენ საკმაოდ დიდი იმდენი თანხა შემოსწირეს. უცნობება არ ვიცი ვინ არის, ჩვენი მრევლი არ არის, არც პირადად ვიცნობ, რომ 3 ხატი გონებაში ვიანგარიში უკვე შეიძლება დაიწეროს. და ესე იაფიც არ არის და ასე ადვილის თქვენ რომ იცოდეთ. ემას გარდა ფერებისა, ხელობისა, უნდა ასე ფიცარი ხატის კივოტი უნდა, რომელშიც უნდა ჩასვენდეს და ასე შემდეგ და საკმაოდ გაძვირებულია ყველაფერი რა დაგიმალოთ და გარდა მხატვრის ხელობისა, ჩვენი მრევლია ოჯახი ყავდა, შეუძლია ესეც ხატოს, მაგრამ ახლა მუშაკი ღირსია, ნამუშაკების წმინდა წერილშია ნათქვამი, შრომობს და იღებს თავის, შეიძლება მეტიც ღირს და შეიძლება კი მეტი ღირს. მისი ხელობა ბევრად, მაგრამ როგორც სულიერი შვილი და მრევლის წევრი, შეღავათიანად გვიწერს ამ ხატებს. ამას გარდა, რაც შეეხება დამდეგ შვიდეულს, წირვები იქნება შემდეგ დღეებში. 4 შაბათს იქნება წირვა, განზოგება არის დიდ მარხვისა, როგორც გითხარით. შაბათს იქნება წირვა, მიცვალებულთა უკანასკნელი დღეა ამ დიდ მარხვაში, მესამე შაბათი და მე უკვე შაბათებს ნუღარ მოიტანთ საგანგებოდ იმისთვის. არ არის მიცვალებულის დღე, იმიტომ რომ ღვთისმშობლის შაბათია და დაუჯდომლის და ასე შემდეგ რა. ამას გარდა მომავალ კვირა დღესაც იქნება თუ მშვიდობით ვამყოფა ღმერთმა და ხსენება არის წმინდა მამის ივანე კიბის აღწერელის, რატომ და რისთვის თავის ადგილზე თუ მშვიდობით ვიქენით მოგახსენებთ. და ბოლოს მინდა დაგლოცოთ უძველესი დალოცვით. პირველ საუკუნეებში როგორც ლოცავდა სამღვდელოება ქრისტეს ერს, ანუ თქვენ მორწმუნეებს. ჯვარი უფლისა ჩვენისა იესო ქრისტესი იყავ თქვენ ყოველთაზე და ამენ.